Bugün salın ötürü pasu kolege bu. Yine korumi guaks. Korumi guaks. Ami tam komitetis tamam. Şegurlea davit zot. Gaksanat kamu atsadot. Tris esir şi guaks. Eksi sagitxin. Pirveli da olazem nişnolovani. Ne vami vodze tağnışul tris esir gitim şaot. Pirveli da olazem nişnolovani. Saris büjeti. Adam uşe bule versiya. Tavrovis verin zarmut genili uretas. Ozda samte sahipte bugetul si sahip canosii, cele bebe da, asa cum ni se ritate, monatse mi da, mimartule bebe, ozda sami, ozda exit cele satuis. Ac nu se ne bele cas, ministrul spirelui moatigle Georga Gaurdze, da asa ve cintis sa interesat, scratis monatse mi bebe cu neba, am sa kitrebs cane flate, sa kitrebs cintis prioritatele, da sa sa kitrebs sult dresis cerci cu ax dres exit sa kitre. Salam batone Georgi, mu guax se nebsta. Clienții da producte miacțe, când ai cearbe, samuz de 300 miliarde lari, stai cum e, samuz de 300 miliarde de miliarde lari. Garda amisă, nici nu l-au niciun centru de deficit, deci am ustat pe 100% stai cum e, urim telu, am miate de procent sude nu vite, tu când tis, da ce ne comite, deci uscan să cutrei, nici nu l-au niciun doar, este sma ce ne vele romel, câle ne sahte, inflația zde, inflația bolu, urit celia ce un ur nici n-a goxa, să cartul sma să cluvi, deci uscan să cutrei, cine ne ulia. Am fost riatvam, am fost afixat, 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 Sajaro sector și helpa sebi, ati procente s-au denumit, ati procente amdia, holo, gaurma gebuli, moțulovit, oci procente, sajaro dat se bule vepsi, sam hedro nazilepsi, da, poliția și, sa poliția nazilepsi, oci procente, ja ne zda, garda am sa pensie, vegan sa cut arnogam ucces, samozda cel se mut pensionare bisatui, samozda hutulare s-au denumit, Holo samozdat als kemot pensionare visatuis, ozdat hutmeti laris odenobit amistuis, nishnolovani tanhevi aris mobilizebuli byudzhetshi da, nu ak chven kanoni gok chven miqebuli itsit, tken indeksatsiasdan dakavshirebit da an kanonidan gamomdinaria. Tlianobashi kharjva asignebebi 2023 cols gadaacharbebs 21 miliards da aris 21.1 miliardi lari. Es aris tsiritadi tsifrebi, ekha baton Georgis tkhovon movides da Am atebit, muis finot, argumente biratoare sunt sulat, sunt sulelita, a se vei schitu turaime, ki trebuie gaut, masat pasovskat, kismet ghe. Tidi madloba, muge salbe bit, orete sunt armogi, orete sunt da samit, pe spiucetis. Gadam șabuluarian, sunt sarogos baton, mai rekli maxena, orete sunt da samit, pe parametre bi, ametapte șețului araris, dar mod genilia i gibe moțulobit, i gibe parametre bi spagle și tarce, tu trebuie să finanțe bași tu lebe piașe, guitania, ubrau ta isaha. Is bugetul ați orice sus da orice spectiv urat tânțkis tău că parlamentul își mire dar nu a își așa este monatse mă bie orice as uzdasamitul își bugetul își mă ține blefșit răce Da, putneba, mogăc să ne bat, ciuen, telio, casul ori cu riscanul, bași conda, șehoi trebuie să ai atunci și să avolto fondis misia, im copie bodesa cartoloșii, nu programa romelica, mim dinarie, să avolto fonda, să avolto armate bit, mim dinarie obzda, garda programis șesul lebis maciune brebisar, atunci conda, canhilva, economicul parametre, nu,
ჩვენ საბოლოო ჯამში შევთანხმდით განახლებული ეკონომიკური პარამეტრებზე. Უფრო კონსერვატიულად უყურებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი მომდევნო წელს, ვინაიდან მოლოდინი არის მსოფლიო ეკონომიკაში, რომ უფრო შემცირდება ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები და ეს აისახება საქართველოს ეკონომიკაზეც. ჩვენ საბოლოო ჯამში შევთანხმდით, რომ მომდევნო წლის ბიუჯეტის პარამეტრებს ეკონომიკური ზრდის კუთხით გულისხმობ არ შევცვლით და შევინარჩუნებთ იგივეს, თუმცა ამავდროულად საბოლოო შეთანხმებაში აისახა და საავადო ფონდმა გამოაქვეყნა კიდევაც, რომ წლევანდელი ზრდის პროგნოზი იქნება უფრო მაღალი, ვიდრე ჩვენ გვაქვს 8.5%. ჩვენი პროგნოზიც არის დაახლოებით ეგრე, 9.5%-დან 10%-ის ფარგლებში. ჩვენ შევხედავთ ხვალმოგახსენებათ არის დღეს გადახდა ბრუნვების სავადო, ანუ დეკლარირება უნდა მოხდეს. ამის მერე ჩვენ უკვე ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით გარკვეულ პროგნოზებს განვაახლებთ ეკონომიკური ზრდის და სწორედ წლევანდელი ეკონომიკური ზრდის პროგნოზის ცვლილება იქნება ერთ მთავარი რაც შეცვლის პარამეტრებს 2023 წელსაც, ვინაიდან საბაზისო ეფექტი ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად ეს შეცვლის როგორც მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელს მოგვცემს საშუალებას გარკვეული საგადასახადო შემოსავლები წელს თუ მეტი იქნა მაღალი ეკონომიკური ზრდის ხარჯზე, რა თქმა უნდა ეს მოგვცემს საშუალებას გარკვეულწილად გავზარდოთ მომდევნო წლის საგადასახადო შემოსავლების და აი ამის დათვლის პროცესში ვართ ახლა. ჩვენ სადღაც ერთი კვირის განმავლობაში უკვე განახლებული პროგნოზები გვექნება და დავიწყებთ ბიუჯეტის აწყობას და თქვენს მიერ წარმოდგენილი შენიშვნების ასახვას იმ ბიუჯეტში, მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აისახოს ის წინადადებები, რომელიც პარლამენტის მხრიდან იქნა დაყენებული და იმ ახალი მაკროეკონომიკური პარამეტრების ფარგლებში, რომელიც მოგვცემს საშუალებას უკვე წლევანდელი საბაზო მაჩვენებლის გადათვლის მერე ქონდეს განახლებული პარამეტრები 2023 წლისთვისაც. ანუ 23 წელს არ შეიცვლება რა თავარია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი და დარჩება 5%-ის ოდენობით. ნუ ნამდვილად არ გაიზრდება დეფიციტის მაჩვენებელი, შევეცდებით გარკვეულწილად შემცირებისკენ ვიმუშაოთ, თუმცა გაზრდით ნამდვილად არ გაიზრდება. თქვენი წინადადებები რაც იყო გარკვეული გადანაწილებები უწყებებს შორის იქნება და დამატებითი რესურსი საბოლოოდ რაც იქნება მობილიზებული 23 წელსთვის, ეს გადანაწილდება სწორედ იმ პრიორიტეტებზე, რომელი პრიორიტეტების პარლამენტის მხრიდან სხვადასხვა კომიტეტებში განხილვების დროს და ბოლო შემაჯამებელ სხდომაზე და დასკვნაში, პარლამენტის დასკვნაში იქნა ასახული, ამ მიმართულებით ვიმუშავებთ და საბოლოო ვარიანტი, როგორც კანონი მოითხოვს, იქნება წარმოდგენილი წლის ბოლო, ამ თვის ბოლოს 30 ნოემბრისთვის. რაც შეეხება კიდევ ერთხელ ძირითად პარამეტრებს გავიმეორებთ, ჩვენ გვაქვს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა და რეალური ეკონომიკური ზრდა, დეფლატორიც გვაქვს 5% ჩადებული, ნომინალური ეკონომიკა იზრდება ჯამში 10.3% და თითქმის 80 მილიარდი იქნება მთლიანი შიდა პროდუქტი, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ეს რიცხვი გადაიხედება ზრდის მიმართულებით საბოლოო ჯამში 2022 წლის მაჩვენებელთან ერთად. ჯამურეთ ნაერთი ბიუჯეტის საფინანსო რესურსის დახარჯვასაც შევძლებთ არის 23.8 მილიარდი არის, აიდანაც 21.114 მილიონი ლარი არის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი. აღნიშნული თანხის ფარგლებში ძირითადად ზრდები გათვალისწინებულია რამდენიმე მიმართულებით, ბატონმა ირაკლიმაც ახსენა და თავდაცვისა და უშიშროების მიმართულებით დაახლოებით 500 მილიონიანის და გვაქვს 490 მილიონი ლარი, რაც იძლევა მათ შორის იმ 20%-იანი ხელფასების ზრდის საშუალებას, ნაწილი და სხვადასხვანაირად ხმარდება როგორც ინფრასტრუქტურას, ასევე შეიარაღების ნაწილს. სოციალური კუთხით ჩვენ გვაქვს 560 მილიონ ლარზე მეტის და რომლის ფარგლებშიც გათვალისწინებულია პენსიის და ყველა კატეგორიისთვის ინდექსაციის მექანიზმების შესაბამისად და იქაც სადაც ინდექსაციის მექანიზმი ჯერ არ არსებობს, თუმცა დღეს არის, მე მგონი ამ კანონის განხილვა, ჩვენ უკვე ამის მიხედვით გვაქვს დათვლილი შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირთა პირებთან მიმართებაში და გაზრდილია შესაბამისად 65 და 35 ლარით. განათლების მიმართულებით თითქმის 300 მილიონ ლარამდე არის გაზრდილი ბიუჯეტი და აქაც ითვალისწინებს მასწავლებელთა მანდატურთა, პროფესიული სასწავლებლების მასწავლებელთა ხელფასების და ზოგადად ხელფასების და გათვალისწინებულია მთელი საჯარო სექტორისთვის 10%-იანი ზრდა და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკის ხელშეწყობის მიმართულება. ჩვენ ინფრასტრუქტურული პროექტებზე ჯამში მომდევნო წელს მივმართავთ 6 მილიარდ ლარამდე, მათ შორის 1.7 მილიარდი არის ეს საგზაო ინფრასტრუქტურა.
infrastructura, არის მუნიციპალური ინფრასტრუქტურა 2 მილიარდ ლარზე მეტი, წყლის ინფრასტრუქტურა 500 მილიონ ლარზე მეტი, საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა 450 მილიონ ლარზე მეტი, ასევე გაზიფიცირებისთვის არის თანხები გათვალისწინებული და ასევე მნიშვნელოვანია ის პროგრამები, რომელიც ეკონომიკის ხელშეწყობისთვის არის განსაზღვრული, სოფლის მეურნეობის კუთხით დაახლოებით 590 მილიონი ლარი გოგჯამში ესეთი პროგრამების მოცულობა, ხოლო ეკონომიკის სამინისტროში აწარმოეს საქართველოს ბაგლებში დაახლოებით 260 მილიონი ლარია am მიმართულებით გათვალისწინებული. Nu ეს არის ძირითადი პარამეტრები, რაც უკვე მოსმენილიც გაქვს, წარმოდგენილიც იყო თქვენს წინაშე, შესრულებები ამ ეტაპზე არ არის შესრულებული, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მომდენო ორი კვირის განმავლობაში საბოლოოდ ჩამოყალიბდება ბიუჯეტი თქვენი წინადადებებისა და მოსაზრებებისა და იმ რესურსების გათვალისწინებით, რა რესურსებიც იქნება წლევანდელი ეკონომიკური ზრდის შემდეგ მომდენო წლის ბიუჯეტის პარამეტრების ფარგლებში. Დიდი მადლობა. Კითხვები გაქვთ, მეგობრებო? Ca baton rima special atunci când am venit. Deci, ce trebuie tu găcut? Baton deja, ghici pe durfas. Gheorghe Baton, am găsit al nebit. Tu când i-ați regau, i-ați magram. Rodis Mohteva, Boloș, gada Hedo, am biugetis, se ghielo de pit gargo, urmona ce, probabilitatea ce e leba gada i Hedos. Amidom, ის ჩვენი მოთხოვნა რა ჩემი არ არის მარტო ეს არის ყველა მაჟორიტარის და ყველა დეპუტატის იმიტომ რომ მოსახლეობა ითხოვს იმ თანხებს რა თანხებს თქვენ ძალიან კარგად იცით რა ზემაქ საუბარი ეს ინფრასტრუქტურული პროექტები რომელიც რეგიონებში უნდა განვითარდეს მე მესმის რომ სერიოზული თანხაა ჩადებული ბიუჯეტში ამაზე ორი აზრი არ არსებობს მაგრამ ჩვენ თუ გვინდა რომ აი ეს პროცესი, რომელიც მიმდინარეობს დღეს რეგიონებში და განსაკუთრებით სერიოზული პრობლემა მიჩინა ბოლო წლებში თავი რაც შეეხება წყლის მომწყლით მომარაგება ჩვენი მოსახლეობისა, დიდი თანხა გაზრდილია გაცილებით გასულ წელთან შედარებით. 380 იყო, ეხლა არის 580-ია ეხლა, ხო დაახლოებით. იყო 300 რაღაც, ხო? მაგრამ იმდენი პრობლემები ამ კუთხით, გიორგი ბატონო, მოსახლეობა მოითხოვს ამ კუთხით რა შეიძლება მეტის გაკეთებას. თუნდაც იმ კონდიციამდე მისვლას, რა ჩვენ გავაკეთეთ გზების მიმართულებით, თუმცა უამრავი პრობლემები გვაქვს კიდევ დარჩენილი აქ. ამიტომ 23 წელი აი ამ წყალთან მიმართება წყლის მომარაგების, მოსახლეობის წყლის მომარაგების კუთხით სერიოზული გარდატეხა უნდა მოხდეს. ამისათვის ჩვენ გვესაჭიროება თანხები. მე დარწმუნებული ვარ ის რა ჩვენ დაგეგმილი ქონდა 85000-ი გაცილებით მეტი იქნება წლის ბოლოს, ის თანხები ალბათ გადაიხედება შემდეგ და ნაშთებად დარჩება ამ წელიწადში და აი ამ მიმართულებით მე არ ვამბობ რომ ბიუჯეტი გავზარდოთ, იმიტომ რომ მეტი არ არის საშუალება და ის პრობლემები რომელიც გადასაწყვეტია და ის მიმართულებები, მაგრამ შემოსული დამატებითი თანხები ჩვენ უნდა მოახდინოთ აკუმულირება სწორედ ამ მიმართულებით, ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით ამ სამი მიმართულებით. წყალი, გზა და გაზი. გაზი არის ძალიან ცოტა მცირე თანხა ჩადებული, დაახლოებით 80 მილიონია თუ არ ვცდები. ა 80 მილიონი ჩვენ ვერ განვახორციელებ, თუნდაც უკვე განხორციელებული პროექტები, რომლებშიდაც ცენტრალური მაგისტრალებია განხორციელებული და იმას მას უნდა კიდევ თანხები რომ ის ბოლომდე მივიდეს. აი ამიტომ ამ მიმართულებით ბატონ გიორგი ჩვენ მოთხოვნა გვექნება, მოთხოვნა მოსახლეობიდან რომ ეს თანხები ამ კუთხით ბიუჯეტში კვლავ გაიზარდოს და რას გვეტყოდით ამასთან მიმართებაში. გიორგი მეტი კითხვა არ არის მე მგონი და ამიტომ Ah, bă, dea. Mă gândesc să vă Gheorghe, ce mi-am chitit cu cap și de ba, zogat sa gana pe blu infrastructuri și ne bluba ca nu uitare ba reabilitația. Tu ești mierț armut genil biuge ce este. Asignebe ori sa ministru de aceași lili, macioris. Regional organizare bis da infrastructuri sa ministru sa aux. 177 მილიონი ლარი, ხოლო განათლების და მეცნიერების სამინისტროს 179 მილიონი ლარი, ამ მიმართულებით მთლიანობაში 316 მილიონი ლარია წარმოდგენილი ბიუჯეტით. ბუნებრივია, ჩვენ გვაინტერესებს, მე ამ შემთხვევაში როგორც მაჟორიტარ დეპუტატს, კონკრეტულად ჩვენს ოლქებში, აი კონკრეტულად ბოლნისის, დუმანისის, თეთრიწყაროს და წალკის მუნიციპალიტეტებში არის თუ არა უკვე განსაზღვრული, რომელი სკოლების რეაბილიტაცია მოხდება, სადა შენდება ეს სკოლები და ბიუჯეტის საბოლოო ვერსიის წარმოდგენამდე გვექნება თუ არა ჩვენ წვდომა და უშუალოდ აი ამ კრიტერიუმებზე როგორ შეერჩევა ეს სკოლები, როგორ ხდება
რა კრიტერიუმებით ხდება აი ამ თანხების განაწილება და უშუალოდ ამა თუ იმ მუნიციპალიტეტების მიმართულებით? მადლობა. არა, დიახ. მეგონა არ იქნებოდა და ყოფილიც კი გისმენს ანდრო. ბატონ გიორგი, ვიცი რომ ეს პროცესი იწლება, მაგრამ მაინც გვაქვს თურა იმედი რომ საზმავთ რამეს უშუალოდ გავაკეთებთ და შევამცირებთ ხარჯებს საზმავს. მინიმუმ იმას მაინც მივასწრეთ რომ შემდეგ წელს აღარ გაიზარდოს. Da, ეს მაინტერესებს. მეორე, ბრატომ, არ გვინდა მეტი პრივატიზაცია გავაკეთოთ. რამში პრივატიზაცია უფრო ფართო გავაკეთოთ. იქნებ, აი, კარგი, ისე არა როგორც მე, შეიძლება მე მილიარდებზე მინდა და მაგრამ აი ცოტა მეტი მაინც რო იყოს. თუნდაც აი სახელმწიფო საწარმოები, ასობით საწარმოო, რამდენი შეიძლება და პრივატიზაცია გაკეთებულიო? მადლობა. აი ბატონ, ბატონ ირაკლი, შეკითხვაზე მეტად მე რაღაც ეს მინდოდა მეთქვა. აი ბატონ, ძანებ. ესე იგი, პირველ რიგში, ვინც გამოვიდა, ყველას ვეთანხმები, ბატონ ბეჟანსაც, გოგისაც, სანდროსაც, რომ ინფრასტრუქტურაზე უნდა გაგძელდეს, თუ დამატებით შემოსავლები იქნება და ტელევიზიასთან დაკავშირებით აუცილებლად გადასაწყვეტი არის ეს საკითხი. რაც შეეხება მინდოდა მეთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცვლილება არ მოხდა, ჩვენ აკუმულირება გავაკეთეთ ყველა კომიტეტიდან ფრაქციებიდან წინადადებების და გავაგზავნეს 24 წინადადება, რომელზედაც მოგვივიდა პასუხი მიუხედავად ცვლილებებისა ყველაზე. ერთვის თუ განდერესებთ ნახოთ, რომ ყველაფერს ითვალისწინებენ და იმის მიხედვით იქნება საბოლოო ციფრები თუ როგორ დამთავრდება, რასაც ბატონი გიორგი ამბობდა. ეს ინფორმაციისთვის მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენ ეს პასუხები ჩვენ წინადადებებზე მოგვივიდა და ყველა გათვალისწინებულია პრაქტიკულად. მადლობა. გიორგი, უპასუხეთ მაშინ, ხო? დიდი მადლობა, დავიწყე ბატონი ბეჟანის შეკითხვებით და მოსაზრებებით პრინციპში. ზოგადად როდის იქნება ჩვენ კვირის ბოლომდე, ამ კვირის ბოლომდე გვექნება უკვე განახლებული პროგნოზები წლევანდელის, ნუ მაშემდეგ რაც ხვალ დეკლარაციების მიღების ვადა არის ამოიწურება და მის ანალიზს შევძლებთ უკვე რამდენიმე დღე დაგვჭირდება ამ მიმართულებით. შესაბამისად, კვირის ბოლომდე გვეცოდინება მაქსიმალური რესურსი, რა შეიძლება გავითვალისწინოთ 2021 წელს. იქნება სამუშაო შეხვედრები როგორც მთავრობის შიგნით, ასევე მე ალბათ მოგეხსენებათ ფინანსთა მინისტრი უკვე პლენარულ სტომის ფორმატში წარმოადგენს ამ ბიუჯეტს, იქაც გექნება თქვენი მოსაზრებების და დაფიქსირების საშუალება და გარდა ამისა აღსანიშნავია რომ უკვე სამუშაო რეჟიმში შეგვიძლია შეხვედრა გაუმართოთ ამ მიმართულებებზე თუ როგორ უსწორად როგორ გადანაწილდეს ეს თანხები. მე ჩემს მხრივ დავაყენებ როგორც მინისტრთან ასევე სამთავრობო გუნდთან და ეს მოსაზრებებს რომ ეს მიმართულებები ყველაზე მეტად პრიორიტეტულია, თუმცა ალბათ ერთობლივი შეხვედრები სამუშაო რეჟიმში კარგი იქნება და ესეთი შეხვედრა უნდა გააკეთოს. გასრაც შეეხება გაზი უფრო კონკრეტული განკარგულება, რაც არსებობს თავრობის დადგენილება, რომლის მიხედვითაც მიყვება ამ დადგენილების მიხედვით, რა თანხებიც იქნება საჭირო, მაგ თანხების მობილიზებას უზრუნველყოფთ, უბრალოდ რაც გვაქვს განსაზღვრული, გავაორმაგოთ და უფრო მეტი დავიწყოთ, მეგრე არ გამოვა და რაც განსაზღვრულია განკარგულებით დასახლებების მიხედვით, სად როდის უნდა მოხდეს, მაგ რაც ჭირდება, მაგ განკარგულების ახსნა ლებას ის თანხები იქნება მობილიზებული. სკოლებზე იყო კითხვა, ნუ სკოლები ეხება კონკრეტულ სკოლებს მე ვერ გეტყვით ნამდვილად, თუმცა ყველა მუნიციპალიტეტს აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში მოხდა დაიწყება ამ სკოლების რეაბილიტაცია და მშენებლობა. მშენებლობის კუთხით უფრო მარტივია დაგეგმა, რეაბილიტაცია არის ცოტა დროში შეკეთება, რომ გვინდა შეიძლება სკოლის რეაბილიტაცია, მაგრამ ვერ დაიწყებს სანამ სასწავლო პროცესია, ანუ გადანაწილება უნდა მოხდეს სკოლაში და ამასთან დაკავშირებით მე რამდენადაც ვიცი, მუნიციპალიტეტთან კომუნიკაცია აქვს როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ასევე თვითონ განათლების და მეცნიერების სამინისტროს და მუნიციპალიტეტთან ერთად მოხდება საბოლოო ჯამში დაგეგმა, რომელი სკოლის რეაბილიტაცია როდის დაიწყება და ასეთ ჯამში 300 მილიონია, გეგმება 500-მდე სკოლის მშენებლობა რეაბილიტაცია ჯამში, ეს 300 მილიონი პირველი ეტაპია, რომელთაც დაიწყება 2023-მდე სატენდერო პროცედურები ნაწილობრივ დაიწყო უკვე ამ მიმართულებით. ნუ ტელევიზიაზე პასუხს მე ვერ გაგცემთ, ჩემი გადასაწყვეტია ვერ არის ეს პარლამენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად რა გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული იმის მიხედვით მოვახდენთ მე ჩვენ კორექტირებებს თუ ეს საჭირო იქნება პრივატიზაციაზე. Ну, რა ვიცი, რა ის გაყიდვის შესაძლებლობაც აქვს და რა ქონების სავარაუდო გაყიდვის პოტენციალიც აქვს, ის გვაქვს გათვალისწინებული პრივატიზაციის გეგმაში. ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია ქონების სააგენტოსთან, ეკონომიკის სამინისტროსთან დავშდეთ, ნებოთ სამუშაო რეჟიმში, ნებოთ კომიტეტ საკომიტეტო ფორმატში ვივჯელოთ ახლა. მე ვერ გაგცემთ ყუთითაულ ობიექტების მიხედვით, თუმცა ბევრი საწარმო იქნა გამოტანილი და სამწუხაროდ პრივატიზება არ მოხდა.
ესეც წელს რამდენიმე დაახლოებით 20-მდე საწარმოს აუქციონი გაიმართა, თუმცა ორი საწარმო გაიყიდა თუ სამი სულ რო და ისიც ძალიან მცირე მოცულობის, ამიტომ ეს საწარმოები გვაგდა არ იყიდება, მარტო ესეც არ არის, ანუ სამწუხაროდ არ მოხდა. შეიძლება იყოს რომელიღაც საწარმოები, რომლის პრივატიზება უფრო მარტივი იქნება ალბათ, თუმცა კონკრეტული ობიექტების მიხედვით ალბათ უნდა ვიმჯეროთ შესაბამის სამინისტროსთან ერთად და მე ვიმჯერებ ობიექტებზე ახლა. Მადლობა. Მე გოგის გამოსვლას გავაგრძელებ. გასულ კომიტეტის წინა კომიტეტის სტომაზე სწორედ ეს დავაყენე, მე რომ ყველა სამინისტროს, სამინისტრო მაჟორიტარ დეპუტატებს და საერთოდ პარლამენტს მოაწოდოს ინფორმაცია მის სამაჟორიტარო რაიონებში, სად რა კეთდება, ეს არის განათლების კუთხით, ეს არის ჯანდაცვის კუთხით, ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით რეგიონებში, რომ ყველამ იცოდეს, ყველა მაჟორიტარმა და დეპუტატმა სად რა კეთდება. ამიტომ ეს ინფორმაცია ჯერ არ მოგვსულა და თხოვნა მექნება სამინისტროებისათვის, სამინისტროების მიმართ, რომ ეს ინფორმაციები განმოგიგზავნოთ, იმიტომ რომ დეპუტატები მზად ვიყოთ შემდგომი გამოსვლებისთვის, იმიტომ რომ რა სად რა კეთდება რომელ რაიონში ამ თქვენი სამინისტროების კუთხით, ეს ინფორმაციები ჩვენ გვჭირდება. მეორე, ბატონო გიორგი, რაც შეეხება გაზიფიკაციის კუთხით თანხების გამოყოფას. თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრი რაიონი, მარტო ჩემს რეგიონში, ჩემს სამაჟორიტარო ოლქში, 4 რაიონში, დაახლოებით 12-მდე სოფელია ამ კუთხით დარჩენილი, სადაც გაკეთებულია ცენტრალური ხაზი გაზიფიკაციის და არ ხდება მისი გადაცემა სოკარისათვის, რომელიც დაკავშირებული გარკვეულ თანხებთან. ამ მიმართულებით მე არ ვიცი ახლა ეს გათვლილი ალბათ ამ ბიუჯეტში და დღესაც არ ხდება ამის, იმიტომ რომ მე რამოდენიმე თვისინად გამოვედი ამასთან დაკავშირებით, ეკონომიკის სამინისტრო ეს შემპირდა, შეკვირდა ყველას, რომ დაიწყებოდა ამის გადაცემა, მაგრამ ჯერაც არ არის. ხალხი უფრო უკმაყოფილოა რის გამო, იცი უკვე ხაზი გაკეთებულია და ადამიანი გაზს ვერ იღებს. ასევე ზოგან გამრიცხველიანებას დასრულებული და არ ხდება, იმიტომ რომ ორი სოფელი ერთმანეთია გადამბული და იქ არ არის დამთავრებული და მეორე სოფელში არის სხვა რაიონებში გადადის. მაგალითად თერჯოლიდან გადადის ტყიბულში. თერჯოლაში დასრულებულია გაზიფიკაცია თავისი გამრიცხველიანებით. ტყიბულში არ არის. თერჯოლაში ეს სოფელი ვერ ირთვება იმის გამო, რომ იქ უნდა დასრულდეს და ეს ერთიანი პროექტი იყო. ამიტომ ამ მიმართულებით ეს თანხები, ეს 80 მილიონი, რომელიც ჩადებულია ბიუჯეტში, ამისთვის არის ჩადებული თუ ამას კიდევ ცალკე თანხა ჭირდება? აი ამ კუთხით მინდა პასუხი. ბიუჯეტში რაც არის ჩადებული, არის იმ განკარგულების მიხედვით, რომელი განკარგულებაში ჩამოთვლილია კონკრეტული დასახლებები, სად, როდის უნდა გაკეთდეს. გაკეთება გულისხმობს სრულად ანუ მოსახლეობას უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ დააერთეს, რომ ის რაღაც საფასური რაც დადგენილია უკვე მოსახლეობისთვის, რომ უნდა გადაიხადოს, მადამდე გულისხმობს მიყვანას ეს. ეხლა უსაფრთხოების კუთხით შეიძლება სანამ არ დასრულდება მეორე სოფელში, პირველ სოფელში ვერ ირთვებოდეს, არ ვიცი ეგ ტექნიკურად არ ვარ მაგნაწილში გარკვეული, თუმცა თუ დასრულებულია, წესით ალბათ უნდა შეიძლებოდეს რაღაც დონეზე ჩართვა, მაგრამ თუ ერთი ქსელია და უსაფრთხოების კუთხით პრობლემა შექმნის მეორე მუნიციპალიტეტში, ალბათ ეს შესაბამისი სამშენებლო პროექტის ნაწილია და ამაზე შესაბამის კომპანიასთან შეიძლება ვისაუბროთ. დიდი მადლობა. დავწერეთ ბატონო გიორგი, მე მგონი სხვა კითხვა არა გვაქვს აქ. ძირფასი კოლეგებო, სხვა კითხვები არა გვაქვს. ჩვენ მე მაინც უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ჩვენ აქ რეგლამენტით გათვალისწინებული არა გვაქვს, მაგრამ მაინც მოიწვია სახელმწიფო აუდიტი და ეროვნული ბანკი, ჩვენ მათი ანგარიშები მოსმენილი გვაქვს, ვალდებულებაც არა გვაქვს და ვფიქრობ, რომ საჭიროც აღარ არის მათი ანგარიშების მოსმენა, იმიტომ რომ ერთი და იგივე ცვლილებების გარეშე არის შემოტანილი ბიუჯეტი. აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ მათი ანგარიშის მოსმენა, მათი დასკვნების მოსმენა საჭირო არ არის დღეს, იმიტომ რომ ეს მოსმენილი გვაქვს ჩვენ წინა საკომიტეტო სტომაზე, თუმცა ეს დასკვნები თან ერთვის. ჩემი წინადადება იქნება, ბატონო პატა და კოლეგები, რომ ხარი დაუჭიროთ ახლა ამ გადამუშავებულ ვერსიას, წარმოადგინოთ სესიაზე, სესიაზე უკვე მთავრობის წევრმა უნდა წარმოადგინოს ბიუჯეტი და ბატონო გიორგი, ველოდებით თქვენს მინის სესიაზე და ამ კვირაში სესიაზე განვიხილავთ ბიუჯეტს იმ წარმოდგენით, ანუ პირველადი ვერსიით, როგორც ფინანსთა სამინისტრომ წარმოადგინა, მთავრობამ წარმოადგინა. დაუჭიროთ ხარ იმაში, თუმცა წინააღმდეგო არ გეკნებოდი, კი ბატონო. პირველი საკითხი განხილულია და ამოწურულია. დიდი მადლობა. მეორე,
Eroni Banki tavisipal zandebit, sahenzifa auditit tavisipal zandebit. Meore, finanțarea misos mierc armandgenului, orieta sus de orice, sahenzifa buget și sulebit, sahenzifa mi mohil va acas Gheorghe Gaurit. Ghiagismet. Holt Gagui Hardeva, romii hotak. Gideu, etc. Hoge sarmubit, echlaht, armandgenului, orieta sus. Auzdauritul este bugetul sfatului șesului bas, oile aici parametre, biromeze, sunt noi sau greu, că e mosmenul liga, utara, etc. Tu mi-ai gauit, mi-au reprezentat parametre, da, tu kide varsis, kide hobi, da, cum am zatorat, am kide hobi, subasu. Economicul este dismaciunebel, sfatul și guacuceni, atim teliori, mi-e tedi procente, nu, nu, că se ne bat, e cu procente, cu data, cum e, tu mi-ai magal, asta, am boxul sa șoale, baro, am telehuti, mi-e tedi procente, am de gauit, dar da, bugetul este lebe, bistro, stat, ideal, batobit, kide, boguiceu, sa bolo, parametre, da, zusteba. Ceheba inflația, inflația în septembrie și etgine, tertimetim telehutimie, tedi procentit, li urma inflația, sașolo bolotor, mai tot și sașolo inflația, smaciune beli, tormă din telie, uximie, tedi procentia. Ceheba sagare o sectori snatir și ce în pilot scatoa și sau aici robul noga guzată, o să trupe din telie, same mie tedi procentit, same din telie, uximie, tedi miliardi dolari și etgine, mai ce este importi, o trip telie, timie, tedi miliardi dolari, ați o să ciudit procentienit, da, exporti, o gustrăvat, holo importul e cu 300 de milioane de dolari, dar s-au dat tot cum atinte 800 de procente de nobitari, ca să deliți, ca să te așezare. Turism este națil și cu aux, ca să te așezare, dar o gurți vizitore și a se vei pulat și mod din nebe și vizitore, bis națil și tit, mi s-am gerea de gaz de li orieta să o să dați să nu mai te bași, să am 1 milion roa, să tot cum la tormet, eta si vizitori, o să ca să o lăși, cum ța, tu și eu adare, orieta să hrameți, să ați turism, tu să albați sabazon și nu lasăm da, uigot, urmează tot cum procentam de alt, că nici măcar nu e bine, dar ce e bău cu epulis, națil și ori miliard, futas milion dolari de metia, și mi rebuli, și mă savol, cu ecnis economică și, a cot cum uzatul amet procentia în ea, ori te stramet, să tabi mărte bași, alt, că nici măcar nu e bine. La ce e bău, naiert biuget, naiert biuget, is națil și cu acșuen, și mă savol, bis șesurile bai, naiert biuget, iar is Sulebe am de la parametre psihologice, parametre biet, armut genelie, și să vă mizez, ca ce bismă ce ne magalia, și mă sau lebi naert buget și aris, aș fi din telivu, am iete din procente ce sulle boli, maciori, saga de saga, și mă sau lebi să get mobilize bulia, naert buget și torbe din telie, este miete din miliardi la ria, ca să asotrim telit, hrami iete din procente ia, și sulle ba, privatizații scut că ce sulle mire bulia, s-a mă scut mete milioane la ria, sami procente ia și sulle bismă ce ne beli, dar nu deficit la ce e bacio, deficit Mogul să ne bată 8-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 
procentia, ცხრათვეში დეფიციტის მაჩვენებელი და დიდი იმედი მაქვს რომ 3-4% შედარებით კიდევ უფრო დაბლა ჩამოვალთ და ფაქტიური შესრულებით დიდი ალბათობით 3%-იან ნიშნულზე ჩამოვალთ. Რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტის ნაწილში შემოსავლები არის ჯამში 11 მილიარდი 893 მილიონი ლარი 7%-ია, მათ შორის გადასახადები არის 10 მილიარდი 288 მილიონი ლარი 103.7%, გრანტები 290 მილიონი ლარი და 155% გვაქვს, ხოლო სხვა შემოსავლები 915 მილიონი ლარი და 159%-ამდეა. Gardă să amestecăm de bistră, numai privatizarea bine, să facem tot bugetul de stări, mi-e cel atât mi-e bolii, asor muzat cu 20 milioane de lari, xolos, este că bistră bun de bistră cel și as otrimteli, cu 20 milioane de lari, dar să astra procentia dacă gămili măciunem. Sual de bule bistră cel și, vali să aibă și cu aux, să și nou pasiani ca gal de bistră gama și bistră, aș vedea milioane de lari, miliard tot cum 20 milioane de lari, au cu să ai nuciu credite bistră tu se bă, xolos, ora să am 20 milioane de lari, bugetul de spărtă cel de credite bistră cel și valabil pentru mulți curibe să dăpă roșie la cei care bău, roa 188 milioane de lei mi-am arătat să găreau valde bule bepze, xolo 88 milioane să aşină valde bule bepze. Cheltuielile națiunii la cei care bău, nu sunt levebăm de bugetul de jumătate modul bău, cu 30 miliarde, 113 milioane de lei, cheltuieli gata, vom masca să cheltuim și adgine 30 miliarde, 188 milioane de lei, dar cheltuieli care masca nu merge băși, 100% la cei care ba, ucrebe bismichet vii, dacă tu șeful dau, tu ala ucrebe și gogus, să acum ot magali atuise bismachune beli, 80% zemetia,
და სამინისტროებში ათვისების მაჩვენებელი, ნუ ინფრასტრუქტურის სამინისტროა შედარებით გამონაკლისში, სადაც გადაჭარბებით არის და 106%-ია ათვისება, აქ ძირითადად გადაჭარბება არის საგზაო ინფრასტრუქტურის ნაწილში, თუმცა შესრულების მაჩვენებელი სხვა მიმართულებებითაც სამ სამინისტროს ფარგლებში არის მაღალი. Ну, ეს არის 2022 წლის ცხრათვის ბიუჯეტის შესრულების ძირითადი პარამეტრები, თუ არის კითხვები, რა თქმა უნდა, სატორ გუბასო. დიდი მადლობა. Კითხვები ხომ არ გაქვთ, მეგობრო? სანდრო გისმენთია. ბატონ გიორგი, ერთი პატარა კითხვა მაქვს. სოფლის მეურნეობაში სხვა ხარჯები, ზუსტად წაიკითხოთ, 70-ჯერ გაიზარდა 76-ჯერ, რა მოხდა, ხო არიცით? რასთან შედარებით და სხვა ხარჯები რომელ პროგრამაში? სოფლის მეურნეობის პროექტების მართვა სხვა ხარჯებში წერია 3630% გამოვიდა. Უნდა ჩავიხედო რომელ პროგრამაზე საუბრობ, რა ვიცი, შემიძლია ნახო, ეს არის თუ ისეთი რაღაც ცნობილი და გასაგები ახსნა, ან თუნდაც მე მითხარით, მაგრამ არა, სხვა ხარჯებში ჯამში არის, რაც გადაჭარბებით არის შესრულებული, თქვენ უყურებთ სავარაუდოდ 31.05.01-ის სხვა ხარჯებს. Ალბათ ამაზე გავხსნა 60000 იყო და რაღაც 7600% რო წერია, ალბათ მაგრამ 60000 და 4500 როა. გრანტები აქვს მიღებული დონორებისგან და ეს გრანტების ათვისების ხარჯზე მოხდა, რომ გეგმეში არ არის გრანტის ნაწილი, წლის განმავლობაში დონორებისგან გრანტი მიიღო და იმის ათვისებს რომ მოხდა. კითხვა ხომ არ გაქვს? ჩვენ ამ საკითხს არა გაქვთ მეგონი კითხვა, ჩვენ ამ საკითხს ღებულობთ ცნობის სახით, ამიტომ დაბრძანეთ ბატონო გიორგი. მადლობა. მესამე საკითხი ჩვენი დღის წესრიგით. მე მგონი თქვენც რომ დარჩეთ აქ აჯობებს თუ რამე განსაკუთრებული არა გაქვთ, იმიტომ რომ ბატონ ბარათაშვილთან ერთად ბევრი საკითხები გვაქვს გადასახად. თუ სხვაგან არ ახართ სხვა კომიტეტზე გადაღებული. დიახ. თქვენც ეს კომიტეტი მშობლიურია ორივესთვის და ჯობია რომ აქ იყოთ ვიდრე სხვაგან. ესაა ჩემი პოზიცია. მესამე საკითხი თავრობის ვერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოადგენენ კანონპროექტი სოციალური დახმარების შესახებ საქართველოს განსხვავების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი აქ გახლავთ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან ჯანდაცვის კომიტეტი, ჯანდაცვის სამინისტროდან ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი თამილა ბარკალაია. მოგზაური ქალბატონი თამილა. მოგესალმებით. ეს თქვენს წინაშე წარდგები კანონპროექტით სოციალური დახმარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებით, რომელიც მიმართული არის და ორიენტირებული არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პენსიების ინდექსაციისაკენ. მოგეხსენება თქვენ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირები და შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვები სოციალური პაკეტის მიმღებთა შორის ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი კატეგორია არის და მათი განსაკუთრებული საჭიროებები ბუნებრივია ყველასთვის ცნობილი არის. შესაბამისად, მიზანშეწონილად მიგვაჩნია ამ კატეგორიის პირებისათვის საკანონმდებლო დონეზე იყოს გარანტირებული სოციალური პაკეტის ოდენობის ყოველწლიური ზრდა და მსგავსი გადაწყვეტილებები არ იყოს დამოკიდებული ყოველი საბიუჯეტო წელს ამ მიზნისთვის გამოყოფილი ასიგნებების ოდენობაზე და ფისკალურ პარამეტრებზე. არსებული მდგომარეობით სოციალური დახმარების შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად სოციალური პაკეტის ოდენობები განისაზღვრება სოციალური პაკეტის განსაზღვრის შესახებ საქართველოს მთავრობის 279 დადგენილებით. ყოველწლიურად შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირებისათვის სოციალური პაკეტის ოდენობის ზრდის საკითხი დამოკიდებული არის შესაბამისი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონის პროექტის მომზადებისას არსებული ფისკალურ პარამეტრებზე და არ არსებობს რაიმე ცხადი მექანიზმი, რაც უზრუნველყოფს სოციალური პაკეტის ყოველწლიურ გარანტირებულ ზრდას. ამ მიზნით წარმოდგენილი პროექტით შემოღებული იქნება სოციალური პაკეტის ინდექსაციის იგივე პრინციპი, რაც 2021 წლიდან მოქმედებს პენსიონერების სახელმწიფო პენსიის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად. და ვფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ სამართლიანი პრინციპი ჩვენი შეშემო პირების საჭიროებების დასანახად და შესაბამისად ამ პრინციპიდან გამომდინარე დაანგარიშება მოხდება შემდეგი მექანიზმის გამოყენებით. მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირებისათვის და შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვებისათვის ბოლო 12 თვის ინფლაციის საშუალო მაჩვენებლის და ბოლო 6 კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდის მაჩვენებლის საშუალო არითმეტიკული 80%-ის ჯამით, მაგრამ არანაკლებ 25 ლარის ოდენობის ზრდა, ხოლო ყველა სხვა კატეგორიის შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირებისათვის ბოლო 12 თვის ინფლაციის საშუალო მაჩვენებლით, მაგრამ არანაკლებ 20 ლარის ოდენობით ზრდა.
Acuia aghsanishnavi aris rom socialuri paketis indeksatsia tsarmodgenili redaktsiit socialuri paketis rdis upro magal indeksatseseps mkvetrat gamokhatuli shezgutuli shesatslobobis statusis mkhone pirabisatvis da shushumo bavshvebisatvis vidro sva kategoriis shezgutuli shesatslobobis statusis mkhone pirabisatvis da amas tavis garkveuli mizezebi aqs gaomdinare ikeda rom dghevandeli shefasebis sistema shezgutuli shesatslobobis statusis minichebis periodshi აფასებს ადამიანის ჯანმრთელობას და ჯანმრთელობის მდგომარეობის მიხედვით ადამიანის აფიქსირებს მის ქმედობა უნარიანობის მკვეთრ და გამოხატულ შეზღუდვას როგორც პირველ ჯგუფს ანუ მკვეთრ და მნიშვნელოვნად გამოხატულ შეზღუდვას და ამ ადამიანებს სჭირდებათ მუდმივი გარეშემოვლის დახმარების და მეთვალყურეობის საჭიროება უდგათ რაც შეეხება ბავშვებს, შეშუმო ბავშვებს, მათ სოციალური დაცვის მეტი გარანტია სჭირდებათ, რათა უზრუნველყოფილი იქნას შეშუმო სტატუსის მქონე ბავშვებისთვის ინკლუზია, მათი საჭიროებების დაკმაყოფილება, დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობა და საზოგადოებაში ინტეგრაცია. სწორედ ამიტომ პრიორიტეტულად იგივე პრინციპით გამოყავით ბავშვების და პირველი ჯგუფის შეშუმო პირების საკითხი. Რაც შეეხება კანონპროექტის მიერ გათვალისწინებულ ფისკალურ საჭიროებებს, კანონპროექტის მიღება გავლენას მოახდენს სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილზე, ბუნებრივია, კანონპროექტის წარმოდგენილი პრინციპების გათვალისწინებით განგარიშებული სოციალური პაკეტის ოდენობის პროპორციულად ზრდა უკვე გათვალისწინებული არის 2023 წლის ბიუჯეტის პროექტში. ჩვენი სამინისტროს ბიუჯეტის ქვეშ 2023 წელს მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირებისათვის და შეშუმო ბავშვებისათვის სოციალური პაკეტი გაიზრდება ამ დაანგარიშების პრინციპით 65 ლარით, ანუ ზუსტად იგივე ზრდა იქნება დაფიქსირებული რაც 70 წლის და მეტის ასაკის პენსიონერებისა, ხოლო ყველა სხვა კატეგორიის შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირთათვის სოციალური პაკეტის ოდენობა გაიზრდება 95 ლარით და ეს იგივე ზრდა და ანალოგიური ზრდა არის, რაც 70 წელზე ნაკლები ასაკის პენსიონერებისა. დაანგარიშების პრინციპები, როგორც უკვე აღნიშნე, იგივე არის, რაც ხანდაზმულებისათვის. ამასთან სოციალური პაკეტის ოდენობის სოციალური პაკეტის მიმღებთა რაოდენობა არის 132000 შეშუმო პირი, რომელსაც ყოველას დაფიქსირდება ზრდა, მათ შორის 45000 არის პირველი ჯგუფის და შეშუმო ბავშვები. ამისათვის დამატებით საბიუჯეტო ასიგნებები არის საჭირო დაახლოებით 73 მილიონი ლარი, რომელიც უკვე გათვალისწინებული არის დამატებით იმ არსებული ბიუჯეტისა, წლევანდელი ბიუჯეტისა, რომელიც წარმოადგენს 228 მილიონ ლარს. და მომავალ წლებშიც ანალოგიური პრინციპით საბიუჯეტო ზრდა გათვალისწინებული იქნება მინიმუმ 35 მილიონი, მაქსიმუმ 73 მილიონი წლიური ზრდა, რომლის გარანტიც აღნიშნული კანონპროექტი მიღების შემთხვევაში გახდება და ვფიქრობ, რომ კანონპროექტის მიღების შემთხვევაში გაუმჯობესდება შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირების და შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვების მდგომარეობა სოციალური, რადგან გარანტირებული იქნება მათთვის სოციალური პაკეტის ოდენობის ზრდა წლიდან წლამდე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, სათავარ შეკითხვებისთვის. მოგესალმებით, მოგესალმები ქალბატონო თამილა, მადლობა ამ ინიციატივისთვის, რაც დარწმუნებული ვარ, რომ ეშეპეს დასთან ერთად მნიშვნელოვანი მხარდაჭერა იქნება ამ მოწყვლადი ჯგუფისთვის. აქვე მაქვს კითხვა, იქნება თუ არა მსგავს ინდექსაცია გათვალისწინებული სხვა სოციალურ გასაცემებზე, მაგალითად მარჩენალ დაკარგულებზე, იმიტომ რომ გასაგებია, რომ სოციალური დათვლის სისტემით 100000 ქულამდე ბავშვებს დამატებითი, ასე ვთქვა, სოციალური დახმარება ექნებათ სახელმწიფოში, მაგრამ რჩება გარკვეული კატეგორია ამ, ასე ვთქვა, ქულის ზემოთ და არიან როგორც მარჩენალ დაკარგულები და მათთვის თუ იქნება მსგავსი ინდექსაცია გათვალისწინებული. მადლობა. ბძალეთ და ამ შემდეგ ბატონი ბატონო. მოგესალმებით. მე პრინციპების დონეზე რადგანაც განვიხილავთ ხომ საკითხს, ესეთი კითხვა მექნება, რომ ინდექსაციის პრინციპს იცნობს ჩვენი კანონმდებლობა ამ ინიციატივამდეც პენსიების ინდექსაციის ნაწილში მაგალითად. შემდეგ ახლა დღეს ვიხილავთ საკითხს მოწყვლადობის ერთ-ერთი ნიშნის მატარებელი ადამიანთა ჯგუფისთვის, ხო?
მე მაინტერესებს, ანუ რატო განვასხვავეთ და რა, ანუ უბრალოდ განსხვავება გასაგებია, მაგრამ სანამდე შეიძლება გავაგრძელოთ მოწყვადობის ამ ნიშნის, ან სხვა ნიშნების მიხედვით ინდექსაციის პროცესი. აი ის დონე სად არის, რომელიც ყველაზე კარგ შემთხვევაში და გვესმის ალბათ, რომ ინდექსაცია კარგია. ესეთი მოწყვადობის, ასე ვთქვათ, მქონე და მატარებელი ადამიანებისთვის ინდექსაცია არის უზრუნველყოფა მათი შემოსავლების მწირდებლობის, ხო, შემოსავლების მხარდაჭერის სახელმწიფო მხრიდან. Და მაინტერესებს, რომ აი თქვენი პოზიცია რა არის, რომ სადამდე შეიძლება გაგრძელდეს. ანუ რა მოწყვადობის ჯგუფები შეიძლება დაფაროს კიდევ ამან. Da, ამასთან მეორე შეკითხვასაც კითხავთ ბარემ, რომ არის თუ არა მოწყვადობის ისეთი კატეგორია, მაგალითად სოციალური ქულა 75000-მდე, რომელიც შეიძლება ინდექსაციით იქნას დაფარული. Მადლობა. ატო ბზანეთ. მოგესალმებით, კარბატონო. ესე იგი, ჩემი შეკითხვა პირდაპირ კანონს ეხება, ზოგადად რა თქმა უნდა ხარს უჭერ კარგი აზრია და თქვენ ბზანეთ, რომ ეს არ უნდა იყოს ვინმე ნება რამდენიმე უმართოს და კანონი უნდა განსაზღვრდეს. Ერთ ასეთი მომენტია, ჩვენ როდესაც პენსიონები განვასხვავეთ 65-დან 70 წლამდე და 70 წელზევით, რომ ერთგან არის ეკონომიკური ზრდა და ინფლაცია, მეორეგან მარტო ინფლაცია. ეს იყო დროებით, 5 წლის შემდეგ ის პენსიონერი, რომელიც 65 წლის არის, ისიც გადადის 70-ში, ამიტომ დიდი პრობლემა არ იქნება. ეხლა რო თქვენ ასხვავებთ კეთრად გამოხატულს და ჩვეულებრივს, ეს რას ნიშნავს, იცით რომ როგორ ახსნათ? თქვათ ეხლა არის 1-300 პირობითა თო, მეორე 150. ჩვენი 150-იანს მარტო ინფლაციაზე ვაჯენთ და მეორეს ეკონომიკურ ზრდაზე და ინფლაციაზე. ეს გამოიწვევს 10 წლის მერე ახლა თუ არის თანაბარდობა 1-2-ზე, იქნება თანაბარდობა 1-10. მაშინ გვაქვს ჩვენ ასეთი პრეცედენტი, შემოტანილი აქვს ფინანსთა სამინისტროს, რომ იქ ჩაწერილი არის მაგალითად, სხვა სხვა თემა არის მაგალითად, საჯარო სექტორსა და კერძო სექტორს შორის სხვაობა, რომ არ უნდა განსხვავდებოდეს 80-90% და ასე შემდეგ. რაღაც დამცავი მექანიზმი, მე არ გეუბნებით რომ დღეს ვეკითხათ, მაგრამ რაღაც დამცავი მექანიზმი თუ არ იყო, გარკვეულ წლების შემდეგ ეს იქნება არაბუნებრივად განსხვავებული თანხები ერთმანეთთან. უპასუხეთ ხოლმე ბატონო თავი. დიდი მადლობა შეკითხვებისთვის, ბატონო ზაალ, თქვენი შეკითხვის პასუხით დავიწყებ. პრინციპში ძალიან გავს ბატონ ბექას შეკითხვას, გავრცელდება თუ არა სხვა ჯგუფებზე და როდის შეიძლება რა ეტაპებზე შეიძლება რომ გავრცელდეს და რა სად შეწყდეს მოწყვადობის განსაზღვრა. კონკრეტულად მარჩენელ დაკარგულებთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს გადაანგარიშება ზრდის, მაგრამ ინფლაცია ან ინდექსაციასთან დაკავშირებული მსჯელობები ამ ეტაპზე კონკრეტულად მარჩენელ დაკარგულებთან დაკავშირებით არა გვაქვს. თუმცა აქვე გადავალ ბატონ ბექას კითხვაზე, სადამდე გრძელდება და როგორ ვაიდენტიფიცირებ და რა პრინციპით ვაიდენტიფიცირებ მოწყვადობას, რომელზეც ინდექსაცია გავრცელდება. ამასთან დაკავშირებით, კი ბატონო, მოგახსენებ და ნამდვილად მგონია, რომ ორი აზრი არ არსებობს, რომ შეზღუდული შესაძლებლობების პირები არიან ერთ-ერთი ყველაზე მოწყვადი კატეგორია, რომელიც პრიორიტეტული არის, როდესაც ინდექსაციაზე არის საუბარი და როდესაც გარანტირებულ ზრდაზე გასაცემლისა არის საუბარი. მიმდინარეობს ასევე მსჯელობა ბავშვებთან დაკავშირებით, სოციალურად დაუცველი ბავშვების ბენეფიტებთან დაკავშირებით, ვინაიდან ვფიქრობთ, რომ სწორედ სოციალურად დაუცველი ბავშვები არიან ის მოწყვლადი კატეგორია, რომელსაც ასევე გარანტირებული ზრდა ჭირდება. უბრალოდ ამ ეტაპზე ზრდა ინდექსაციით უფრო შეზღუდული არის, ვიდრე რეალურად გვინდა და გვაქვს სურვილი, რომ მოვამატოთ ბავშვის ბენეფიტები და ამის შემდეგ პოტენციურად დავიწყოთ მსჯელობა ინდექსაციაზე, რომ ადეკვატური ბენეფიტების რაოდენობა იყოს ბავშვებზე გაცემული, ხოლო რაც შეეხება სხვა დანარჩენ სოციალურად დაუცველთა გასაცემლების ინდექსაციას, აი მაგალითად მიზნობრივი სოციალური გასაცემლის ინდექსაციას, მათ შორის 65000-ზე ნაკლები ქულის მქონე ბენეფიციარებისათვის. აქვე ჩვენ მოსაზრებას გაგიზიარებთ, რომელიც მათ შორის სამინისტროს მხრიდან იქნა გაჟღერებული, როდესაც თქვენი კანონპროექტი იქნა დაინიცირებული, რომ მაშინ როდესაც მოწყვლადი კატეგორიების, როგორიც არის შუშუმო პირები, როგორიც არის ხანდაზმულები, როგორიც არის ბავშვები, ინდექსაციას ჩვენ ცალსახად მივესალმებით და ვფიქრობთ, რომ ეს სწორი არის, რომ გარანტირებული ზრდა იყოს, შრომისუნარიანი ადამიანები, რომლებიც დღეს არიან სოციალურად დაუცველები და დამოკიდებული სოციალურ გასაცემლებზე, მათ არ უნდა გავუჩინოთ დამატებითი მოტივაცია სოციალურ გასაცემლებზე დამოკიდებულებისა. არამედ წავახალისოთ ისინი შრომის ბაზრისაკენ, ღია შრომის ბაზრისაკენ, მათ შორის წავახალისოთ მათი
socialuri activație, într-o verzi socialuri ca să țemeli, sigari bine, vera mui gos, dar sigari bine, vera ați levi. Sore da, mi-am. Ჩვენ არ მივესალმებით სოციალურად დაუცველთა გასაცემლების შრომის უნარიანებზე მე კონკრეტულად საუბარი ინდექსაციას და გარანტირებულ ზრდას სოციალურად დაუცველების გასაცემლებისა. Თუმცა მოწყვლადი კატეგორიები სოციალურად დაუცველებისა, მათ შორის ბავშვების შემოპირების ხანდაზმულების ცალსახად მივესალმებით და ეს კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯი არის ამისაკენ. Ჩვენ ამაზე გვქონდა არაერთი მსჯელობა. Ბატონო პაატა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხუთი წელი, ანუ განსხვავება 70 წელს ზემოთ და 70 წელს ქვემოთ, ხუთ წლიანი არის და ამიტომ გარანტირებული ანუ რაღაცა ტიპის მექანიზმები ამ შემთხვევაში არის ჩადებული. Ამ შემთხვევაში რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, აქვე გეტყვით, რომ ეს ინიციატივა, რომელითაც მე დღეს თქვენ წინაშე წარმოვდექი, არის ასევე ის ინიციატივა, რომელიც სავალდებულოდ იქნება, რომ გადაიხედოს მას შემდეგ, რაც ფუნქციური შეფასების, ეგრეთ წოდებული სოციალური მოდელი ამოქმედდება შეფასებისა, სადაც მოხდება უკვე გადაჯგუფება, მათ შორის საჭიროებების სწორე იდენტიფიცირება შეშმო პირებისა. Აი, როდესაც ჩვენ და ჩვენ წლის ბოლოს სამინისტრო მუშაობთ, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების და თვითონ შეშმო თემის აქტიური ჩართულობით მუშაობთ სამოქმედო გეგმაზე, რომლის მიზანი არის ეგრეთ წოდებული ბიოფსიქოსოციალური შეფასების მექანიზმის დანერგვა შეშმო სტატუსის მინიჭებისას. Ანუ დღეს თუ მხოლოდ დიაგნოზი არის დამოკიდებული შეშმო სტატუსის მინიჭება და დიაგნოზის მიხედვით ამ სამ ჯგუფში ნაწილდება ადამიანები, ფუნქციური შეფასების დანერგვისას მათი საჭიროებების იდენტიფიცირება არის უფრო მნიშვნელოვანი დიაგნოზთან ერთად და დიაგნოზის პარალელურად. Აი, ფუნქციური შეფასების მეთოდი როგორც კი დაინერგება და გადანაწილება და გადაჯგუფება საჭიროებებისა ამ ადამიანების მოხდება. Აი, მაგ პროცესში უკვე ალბათ ვფიქრობთ, რომ საჭირო იქნება გადახედვა. Დაახლოებით ხუთწლიანი პროცესი არის ეს. ანუ კანონის მიხედვით ჩვენ გვაქვს ვადა, ეს არ არის მოკლე პროცესი. დაახლოებით ხუთწლიანი პროცესი არის ფუნქციური შეფასების დანერგვისა, მათ შორის ამაში შედის ისეთი პროფესიების დანერგვა, რომელიც დღეს არ არსებობს. გასაგებია, რასაც ბძანებთ, უბრალოდ მე სხვა რაღაც მექანიზმი უნდა შეიცვალოს. Ანუ თუ იქ 75-დან 70-მდე ერთია და მეორე გადადის 70 წელზე, ვიტიკ პრობლემა არ არის. Ну ჩავთვალოთ, რომ შედარებით ახალგაზრდა ნაკლებს იღებს. Აქ თუ ასე დარჩა პრინციპი, შეიძლება გადანაწილდეს ერთმანეთში, მაგრამ ის მეორე ჯგუფი მოიმკლებს და მოიკლებს. Ეს თანაფარდობა რაც ახლა არის, ის კი არ დარჩება. იქნება 1-10, 1-20 და შემდეგ. აი ეს პრინციპი უნდა შეიცვალოს, მე გადაადგილებას არ გულისხმობ. თვითონ პრინციპში რაღაც უნდა ჩაიდოს, რომ ის კატეგორია, ვინც დარჩება თქვენი გადანაწილების შემდეგ, რომ იმას გარანტირებულად რაღაც პროცენტი პირველ კატეგორიასთან შედარებით ქონდეს. Მე ამას გულისხმობ. აი თით აქ წმინდა ეკონომიკურ თემას ვაუბრობ და არა ჯანდაცვის კუთხით, რომ ეს პრინციპი ჩემი აზრით არ არის. თუმცა აი ჩემ პასუხად მინდა გითხრათ, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე ფუნქციური შეფასების მეთოდოლოგიას დავნერგავთ, იქ შესაბამისი საჭიროებების იდენტიფიცირების მიხედვით, მათ შორის მონეტარულზეც იქნება მსჯელობა, ისევე როგორც სერვისებზე და აქედან გამომდინარე იმ პროცესში დაგვჭირდება ჩვენ აი ამ მეთოდის ხელახალი შეფასება, გადაფასება და ვფიქრობ, რომ იქ უფრო მეტი ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღების შესაძლებობა გვექნება, საჭირო არის თუ არ არის აი ეს განსხვავება ინდექსაციის მეთოდოლოგიას შორის. კი ბატონო, მე უბრალოდ ხარშო ჯერ ყველანაირად მინდოდა რომ სრულყოფილი იყოს და ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი და თუ შემდეგში ამას გაითვალისწინებთ, რასაც თქვენ ამბობთ, კი ბატონო, გასაგები. ხომ არ გნებავთ რა მაგიდე. მე მგონი მნიშვნელოვანი შენიშნები იყო ქალბატონო თამილა, რომელსაც გათვალისწინებდა ნამდვილად ჭირდება. დიახ. კი ბატონო, ჩვენ ამ საკითხზე არა ვართ წამყვანი კომიტეტი, სავალდებულო კომიტეტი გვაქვს, ვართ. ამიტომ იმ დათქმებით და კითხვებით შენიშნებით, რაც ჩვენ კომიტეტზე გამოითქვა, ფიქრობ ხარ დაუჭიროთ ამ პროექტს და წამყვან კომიტეტზე იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებთ ამ ჩვენ შენიშნებს. დაბრუნდით. შემდეგი საკითხი ჩვენ დღეს ეს რიგის გახლავთ. ჩვენი პროფილური თემა მეორე მოსმენა გვაქვს ამ საკითხზე დარომის ინიციატივა საგადასახადო კოდექსულების შეტანის შესახებ, ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ, საქართველოს კანონისულების შეტანის თაობაზე, საქართველოს ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსულების შეტანის შესახებ, არასაბანკო სადეპოზიტო დაცულების საკრედიტო კავშირის შესახებ, საქართველოს კანონისულების შეტანის თაობაზე, არასახელმწიფო საპენსიო დაზღვევის უზრუნველყოფის შესახებ კანონისულების შეტანის თაობაზე,
საგადასახადო სისტემისა და საგადახდო მომსახურების შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე, კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე, დაზღვევის შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე და საინვესტიციო ფონდების შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე. ეს არის მეორე მოსმენა. მოხსენებელი აქ არის ბატონი მამუკა ბარათაშვილი, ფინანსთა მინისტრის მოადგილე და ამავე სამინისტროს საგადასახადო და საბაჟო დეპარტამენტის პოლიტიკის უფროსი არინა ხურციძე. ბატონ მამუკა, თქვენ მანამდე ორი სიტყვით შეახსენეთ ჩვენს კოლეგებს, რაზე იყო საუბარი და შემდეგ მე დაგეხმარებით მეორე მოსმენით პრინციპის განხორციელებას. მადლობა ბატონო ირაკლი. წარმოგიდგენთ, მოგესალმებით, წარმოგიდგენთ კანონპროექტ საგადასახადო კოდექსის შეცვლილების შესახებ და თანდე პაკეტს კანონპროექტებისა, რომლის შემუშავება და წარმოდგენა გამოწვეულია იმბალდებულებით, რომელიც საქართველოს აქვს ევროპის ეკონომიკური განვითარების ორგანიზაციის OECD-ს გლობალური ფორუმის წევრობიდან გამომდინარე. მოგესალმებით, გლობალური ფორუმი პერიოდულად შეიმუშავებს სტანდარტებს, რომელიც სავალდებულოა შესასრულებლად იმ ქვეყნებისთვის, რომელიც არიან ამ წევრები, ამ ფორუმის წევრები. სწორედ ასეთ ერთ-ერთი ასეთი სტანდარტი გახლავთ 2014 წელს დიდი ოცეულის მიერ შემუშავებული CRS, ეგრეთ წოდებული CRS-ის სტანდარტი, რომელსაც უკვე მიუერთდა საქართველო წინა გასული კვირის ხუთშაბათს ფინანსთა მინისტრმა ხელი მოაწერა მრავალმხრივ ხელშეკრულებას, მრავალმხრივ შეთანხმებას და საქართველო სხვა 17 ქვეყანასთან ერთად გახდა ხელშემკრული მხარე იმ შეთანხმებისა, რომელიც CRS-ის სტანდარტების დანერგვას გულისხმობს. წარმოდგენილი კანონპროექტი პაკეტი მიზნად ისახავს საერთაშორისო ვალდებულების შესრულების უზრუნველყოფას შიდა საკანონმდებლო უფროსობის შიდა კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანას საგადასახადო ვალდებულების შესრულების მიზნით. წარმოდგენილი მეორე მოსმენით გახლავთ კანონპროექტი პუნქტობრივი გარკვეული ცვლილებების განიცადა და პუნქტობრივი განხილვის დროს მოგახსენებთ ამ შესახებ. ხოც მაშინ პირველი ეს არის საგადასახადო კოდექსში, საქართველოს კანონი საგადასახადო კოდექსის ცვლილების შეტანის თაობაზე და გავიაროთ მუხლი პირველი თუ არის რაიმე. პირველი მუხლის მესამე ნაწილთან დაკავშირებით. ნაწილი პირველი, ნაწილი მეორე. ნაწილი პირველი, ნაწილი მეორე არის ცვლილებების გარეშე. ნაწილი მესამე განიცადა ცვლილებები კომიტეტ გავილი მე და სადაც გაქვთისა მითხარით, სადაც გექნება ცვლილება მითხარით ბატონო. ესე იგი ნაწილი პირველში არ არის, ნაწილი მეორე არ არის, ნაწილი მესამე. ნაწილი მესამის, ესე იგი, აქ 279-ის პრიმა მუხლის შემდეგ ემატება კანონპროექტის მიხედვით 279 სექუნდა მუხლი. კერძოდ მისი პირველი ნაწილმა განიცადა რედაქციული ცვლილება, ცვლილება აქ კომიტეტებზე გამუთმული შენიშვნების გათვალისწინებით, ასევე ქონდა კონსულტაციები საბანკო სექტორთან და სანქციების ნაწილში გათვალისწინებულია შენიშვნები, კერძოდ პირველი ნაწილი ამ მუხლის ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. ანგარიშგები ფინანსური ინსტიტუტის მიერ ინფორმაციის ავტომატური გაცვლის შესახებ შეთანხმებით განსაზღვრული ინფორმაციის საგადასხადო ორგანოების წარდგენის ვადის დარღვევა იწვევს პირის დაჯარიმებას 3000 ლარის ოდენობით. პირველად რედაქციაში იყო 5000 ლარი სანქციის სახით ყოველ დაგვიანებულ დღეზე. ამასთანავე მთელ დაგვიანებულ პერიოდზე გამოანგარიშებული სანქციის ჯამური თანხა არ უნდა აღემატებოდეს 100000 ლარს. და პირველად რედაქციაში იყო 150000 ლარი სანქციის სახით განსაზღვრული. ბატონო, რამე დავეთახოთ მეგობრებო, ხო? ბატონო. შემდეგი აქ არის კიდე რამე. ამავე მუხლის მეორე მესამე ნაწილში ცვლილებებია. თქვენ ნიტყვით ბატონო, მეოთხე ნაწილში გვაქცვლება. ხო. მეოთხე ნაწილი ჩამოყალიბდა შემდეგი რაღაც იგივე მიზეზით კომიტეტებს გამოთქმული შენიშვნებისა და საბანკო დაწესებულებებთან კონსულტაციის შედეგად მეოთხე ნაწილი ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. ანგარიშგები ფინანსური ინსტიტუტის მიერ ინფორმაციის ავტომატური გასვლის შესახებ შეთანხმებებით გათვალისწინებული ინფორმაციის საგადასხადო ორგანოსთვის არასრულად არასრულად წარდგენა იწვევს პირის დაჯარიმებას წარდგენილ ინფორმაციაში გამოტოვებული ან არასრულად არასრულად წარდგენილი ანგარიშგებას დაქვემდებარებული თითეული ანგარიშისთვის 10000 ლარის ოდენობით. ამასთან ამ პუნქტის შესაბამისად დაგესრებული ჯარიმის ჯამური თანხა არ უნდა აღემატებოდეს 100000 ლარს თითოეულ საანგარიშო პერიოდზე. აქაც ესე იგი 10000 ლარის ნაცვლად 20000 ლარი იყო პირველად რედაქციაში ჯარიმის სახით და 150000 ლარი იყო ესე იგი ჯამური თანხის ოდენობა. კი ბატონო, დავეთანხოთ მე მგონი. სხვა აქ მე მგონი არ არის. მუხლი მეორე? მუხლი მეორე არა უცვლელების გარეშე. მუხლი მესამე? უცვლელების გარეშე.
Suara, am canon și arăt pe leare. Am canon și suara. Nu e gata, mi-e cuvrăz, nu. Şemdeyi canoni gaklat pasiyani kagaldis kagaldayız bazre şesahep kanon silo bir şey tanes tavo bazre muhle bir öyle silo biz garışe punkte bir öyle muhleşi ozda metormete muhleşi punkte me öyle punkte me öyle şey silo bat teknik uri xasiyeti silo bay yürüdül departament teknik uri şenişna ak muhta sevtkat am kanon şit silo bay am kanonis inicire bam dedar redaksiyulat tehnicuri xasiyeti sulle baris şemşun sektor. Bir vadon. Davet tanxot maşin. Muhli meore. Sulle biz garış. Sıxa am kalonşi araris, xo? Davet tanxot megobrelom am kalmış. Şemdegi. Şemdegi kanoni gaxlat sakartvelos administratsiul saprotseso kodekstulebis shetanis shesakheba kanoni. Muhli pirveli. Akat juridiul departament este tehnicuri și narsi și nici nu a gătul să ne bulim, mohta gata paru, anul să n-am inițiile pe mohte budam canonis, mohta gărcul lucrul leba, redacțiul xasiatista, e sari gătul să ne bulim. Iba domnul David Ahot, uchli meore. Sulle bizgariș. Nu e gătesc canonii, tu să ținem de vorbim, meore musfeni. Şemdegi canoni gaxlavt arasabanko sadepozitodat sebulebis sakredito kavşiris shesakheb sakartvelos kanonshilobis shetanis shesakheb. Muhli pirveli. Sulebis garish. Punkti pirveli me11 muhli. Asave sulebis garish. Punkti meore. Sulebis garish. Diyek da muhli meore. Asave sulebis garish. Davet akhotam kanons meore musmenit. Საქართველოს კანონი არასახელმწიფო საპენსიო დაზღვევისა და უზრუნველყოფის შესახებ ცვლილებების შეტანის თაობაზე. Მუხლი პირველი. არ არის ცვლილება. Პუნქტი პირველი. ცვლილების გარეშე. პუნქტი მეორე. ასევე ცვლილების გარეშე. და მუხლი მეორე. ასევე ცვლილების გარეშე. დავით ახოთ მეგობრებო. Şemdegi kanoni gaxlavt sagadasakhato sistemisa da sagadakhto momsakhurobis shesakheb kanonshilobis shetanis taobaze. Muhli pirveli. Pirvel punktan dakavshi. Meore punktan dakavshi. Da, muhli pirvelshi ar ari mingva. Pirvel punktshi ar ari. Punkti pirveli. Ar aris punkti meore. Punkti meore gadaparva mohta aseve kanonis juridiul departamentis tehnicuri shinarsi shenishna tsarmodgenili da es kanonis. Amka mikrofontan mibzanit chota. Anu tehnicuri khasiatis shenishna aris juridiul departamentis gadaparva mohta muhlis initsirebamde ganxortselo da garkveuli tsvleba redaktsiuli khasiatis da gatvalisinebuli. Ki batono. Muhli meore. Sulebis garashe. Davet akhot am kanonsats. Shemdegi es aris kommertsiuli bankebis sakvianom shesakhe kanonsulebis shetanis taobaze. Muhli pirveli. Utsvlelat. Punkti meore. Aseve. Da muhli meore. Aseve sulebis garashe. Davet akhot. Microsafinanso organizatsiebis shesakheb kanonshilobis shetanis shesakheb. Mukhli pirveli. Punkti pirveli. Punkti pirveli tsvlebis garashe. Punkti meore. Punkti meore aseve redaktsiuli khasiatis tekhnikuri shinarsis shenishna juridiuli departamentis akats mukhta garkveuli shesoreba initsirebamde da gatvalisinebuli. Mukhli meore. Tsvlebis garashe. E batono sva tsvlebebi arari David Akhot megobrebo amas. Ova. Dazgrevis shesakheb kanonshilobis shetanis taobaze mukhli pirveli tsvlebis garashe punkti pirveli aseve punkti meore utsvlelat gakhlat da mukhli meore tsvlebis garashe da bolo am kanon am paketshi es aris sainvestitsio fondebis shesakheb kanonshilobis shetanis taobaze mukhli pirveli tsvlebis garashe da mukhli meore aseve tsvlebis garashe კი ბატონო, მივიღოთ ესეც. მადლობთ ბატონო, რამუკა, მიღებულა მეორე მოსვენით და გავიტანთ სესიაზე. სესიაზე გავიტანთ ამ კანონს მეორე მოსვენით და თქვენ დაგჭირდებით, თქვენი აზრი დაგჭირდება კომპეტენტური შემდეგ საკითხზე ახლა. ისე, ამიტომ, ნო მოქალაქე ზურაბანიშვილის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება არაკვალიფიციურ დღგ-ს გადამხდელთა უკანონო ინსტიტუტის აკრძალვის შესახებ. Ეს წერილობა ჩვენ დაგვეწერა პარლამენტის ბიუროდან. ბატონი ვანიშვილი აქ არის, ხშირად არის მის საკანონმდებლო წინადადებები და იწვევთ მას მობრძანით. ინა სამესოს თხოვრო აქტიურად დაგვეხმაროს ამ საკითხის განხილვაში. მობრძანით ბატონო ზურაბ.
ჩემი სახელია ზურაბ ვანიშვილი, მოგახსენებთ ჩემს საკანონმდებლო წინადადებას არაკვალიფიციურ დღეგეს გადამხდელთა უკანონო ინსტიტუტის აკრძალვასთან დაკავშირებით. მოგახსენებათ, ისტორიულად კანონები იმისთვის არის შექმნილი, ძველი ბაბილონის დროიდან ხამურაპის კანონებშიც პირდაპირ ასე წერია, რომ მე შევქმენი ეს კანონები, რათა დავიცვა სუსტი ძლიერებისგან. დღემდე სოციალური სახელმწიფოს ფუნქცია არის სუსტის დაცვა და მით უმეტეს საბაზრო ეკონომიკის პირობებში გადასახადის გადამხდელის ინტერესების დაცვა წარმოადგენს ნებისმიერი ცივილიზებული და დემოკრატიული ქვეყნის ერთ-ერთ პრიორიტეტს. ამ შემთხვევაში 2020 წლის 14 ივლისს ნაწილობრივ გაუარესდა გადასახადის გადამხდელთა პოზიცია საკანონმდებლო სივრცეში და გვაქვს ასეთი მოცემულობა, როდესაც სამეწარმეო საქმიანობის სურველი პირი მიდის იუსტიციის სახლში და ქმნის დაუშვათ იურიდიულ პირს. იქ მას ძალიან მარტივად აქვს ასეთი არჩევანი, შეუძლია დღეს გადამხდელთა დაარეგისტროს კომპანია, ან არ დაარეგისტროს, სტრიროს ეგრეთ წოდებული დაბციჩვის პრინციპი მოქმედებს. შემდეგ, როდესაც იგი საქმიანობას იწყებს, დაუშვათ ქარხნის მშენებლობას. ნებისმიერ დროს ამ საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილების თანახმად, რომლითაც უფლებამოსილება მიენიჭა ფინანსთა მინისტრს, რომ შეზღუდვის წესები და ადგინოს და შემთხვევები შეიძლება შეუჩერდეს გადასახადის გადამხდელის, დღეგეგეს გადამხდელის, კვალიფიციური გადამხდელის სტატუსი. ანუ შემოვიდა ასეთი თემა კვალიფიციური გადასახადის გადამხდელის საკანონმდებლო სივრცეში. მე ვფიქრობ, რომ კვალიფიციური გადამხდელის სტატუსის გაუქმება საკანონმდებლო დონეზე იქნება უპრიანი შემდეგ გარემოებათა გამო. პირველი, ძალიან უდიდეს მაღალ წინასწარი გათვლები უნდა ჰქონდეს და ასეთი გონირული წინდახედულების ზე ფარგლებს ვითხოვთ ჩვენ მეწარმისგან, რომელიც იწყებს სამეწარმეო საქმიანობას, ან ახორციელებს, რომ მან დამატებით გარდა იმისა, რომ დადგა განცხადება დაწერას შემოსავლებში, რომ შემოსავლების სამსახურში, რომ გახდეს დღეს გადამხდელი, ის ხდება არაკვალიფიციური გადამხდელი. შემდეგ მან უნდა დაწეროს განცხადება, რომ იცით რა, არაკვალიფიციურიდან გამხდეთ კვალიფიციური, ამასა დრო შეირდება. და მეორე შემთხვევა, უკვე გაწაფულია სამეწარმეო საქმიანობაში, მიმდინარეობს სამეურნეო ოპერაციების განხორციელება, დაუშვათ შენდება რაღაცა ქარხანა, ტერმინალი და ასე შემდეგ, და იმ კრიტერიუმების გამოყენებით, რასაც ფინანსთა სამინისტრო, რა თქმა უნდა, დადგენილი აქვს და მეტნაკლებად ვეთანხმები კიდევაც, რომ ასეთი კრიტერიუმები უნდა არსებობდეს, მაგრამ ეს არ უნდა იწვევდეს მის შეჩერებას ფაქტიურად ასე დასჯას, არსებობს კამერალური შემოწმება, საგადასახადო გირავნობის გამოყენება, ყადაღა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ ჩვენ გვაქვს ასეთი მოცემულობა. დამწყებ მეწარმეს აკისრებს ძალიან დიდ რისკებს უქმნის, იმიტომ რომ ის როგორც კი დაიწყებს ამ სამეწარმეო საქმიანობის განხორციელებას, დღეს ვერ ჩაითვლის. და მეორე, მეწარმე, რომელიც აშენებს, დაუშვათ რომელიღაცა ბრენდის კონკურენტს აწარმოს, ადიდასის, კოკა-კოლის, არ ვიცი რაღაცის, ხო? იქ შეიძლება ელემენტარულად სუბიექტური ფაქტორია, ხომ? ჩათვალა ვიღაც აუდიტორმა, ასე თქვათ, რომ აი ეს არის რაღაცა პრობლემური მეწარმე და შეუჩერდეს მას დღეს ჩათვლის უფლება. ჩემი აზრით, ასეთი უფლებამოსილება, რომ სახელმწიფოს გააჩნდეს ზოგადად, ეს მინიმუმ პარლამენტში უნდა ყოფილიყო განხილული და რომელიღაცა უწყების ხელმძღვანელს არ უნდა ჰქონდეს ასეთი დრაკონული ზომების შემოღების უფლება, მხოლოდ იმ უწყინარი ჩანაწერით, რაც 14 ივლისს განხორციელდა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი საჭიროებს ჩემი აზრით კომიტეტის დონეზე უფრო ღრმა შესწავლას და არა ისეთი წერილით მოწერას, რაც ფინანსთა სამინისტრო მოიწერა, მუხლი მიუთითა და პუნქტიც არ მიუთითა, 180 მუხლის რომელი პუნქტი საუბრობს ამ დღეს გამოყენების შეზღუდვაზე, ესეც არ წერია ამ შეკამათებაში, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ შესაძლებელი ფინანსთა სამინისტროსი ამ საკანონმდებლო წინადადების მიმართ არის დაუსაბუთებელი, რატომღაც არის მიჩნეული, რომ ეს არაკვალიფიციური დღეს გადამხდელის ინსტიტუტი, რომელიც სოფლიო მასშტაბით არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს. რატომღაც საქართველოში უნდა იყოს, ესე იგი, ეს შემოღებული თვით სოფლიო სავალუტო ფონდის, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოცემულ
Taxastanis, Republicii, Sagadasgado, Kodekshi, Romelits, Victor Surovnim dacera, da es magalitia qvela kveqnistvis, da batoni ministri piradat ichnobs amas, baton Lasha, da ra vitsi, davatski mkhoni amaze davebisgan khili sapchoshi, da es mukhli gamouqenebiat is Republika Taxastanis, Sagadasgado Kodeksi, im teoriul modelshits ki aseti mzgavsi ram araris, anu es aris Ratom ca 2020 წელს მავანმა ასეთი შეზღუდვა მოიფიქრა, ასე ვთქვათ. Მე ვფიქრობ, რომ გამართლება ასეთ სადამსჯელო უფლებას, რომ სახელმწიფო შენ გააქვს მეწარმეს ყოველგვარი საგადასხადო შემოწმების გარეშე, და რაღაცა კვალიფიკაცია, ბატონო, კრიტერიუმები დადგენილია და რაღაცა კი საინტერესო მოდელი შექმნა შემდეგ ფინანსთა სამინისტრო, მაგრამ ასე უწყებების ინიციატივებით, რომ ქვეყანა იმართებოდეს, მე მიმაჩნია საგადასხადო ტექნიკის მხრივ ყოვლად უკანონოდ და მიუღებლად დემოკრატიულ საზოგადოებაში, ვინაიდან ასეთი არაკვალიფიციური სტატუსის მინიჭების და არ მინიჭების თაობაზე საკითხები უნდა პარლამენტის კედლებში მზადდებოდეს და პლენარულ სხდომაზე გადიოდეს, იმდენად პოლიტიკური საკითხია, ყველა მეწარმეს ეხება, რომელიც 100.000 ბრუნვას კი ასწდება. Amitom me pikrop rom chemi sakamdeblo tsiandadeba ar aris pretenzia imisa rom me ragatsa didi obiekturi cheshmariteba aghmoachine me migititet patitsionbulo komitetis tsevrebo am problematikas es aris problema romelis qvela mezarmes atsuxebs imitom rom masze sagadasakhado shemozmebis kontrolis protsedurebis garda arsebobs kidev am statutis gaukpebis shecherebis sakitvi ase vtkat ra Ai ce mi clienti situația? Acerem sau așenem nebismieri, admi advocatul euro profesit, așenem 100 milioane dolari în investiția sa hrucile. Sau? Ivi de la viața, arunde imas guerzero așenem, mi-o reconcurență, în autoterminal sa așenem, poti să-l salvuri. Situația vom, teoriul model sa vom. Ce ucer da, ma, sunt vesco, vegara așenem sa mas. Conurul țin da hedule, barat sa arunde gamo icenos, ar certi finanțuri instituti, an depurs gamo ucha de bze, se sa Amitom, მე მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა იმ უფლებებს გამოყენება, რაც საგადასახადო კოდექსით მინიჭებული აქვს ზოგადად აღმასრულებელ ხელისუფლებას, ანუ დელეგირებულია პარლამენტის მიერ, რომ 14 ივლისს გაჩნდა ეს ჩანაწერი. ან რა საჭირო იყო, ან რა შემეცნებითი საგადასახადო ანალიზი ჰქონდა ამას, რა არანაირი შემეცნებითი ანალიზი ამაზე არ გაკეთებული, უბრალოდ შემოვიდა საკანონმდებლო წინადადება და თურმე ეს ყოფილა ასე ვთქვათ განსაზღვრული რა. Მე ვფიქრობ, რომ სუბიექტური დამოკიდებულებისა და შეფასებებისგან თუ საგადასახადო გადასახადის გადამხდელი იქნება დაცული საკანონმდებლო დონეზე და არა 4-16 ბრძანების დონეზე, ეს უკეთესად დაარეგულირებს საგადასახადო ურთიერთობებს. Აი ეს არის ჩემი სულისკვეთება და გთხოვთ პატრიციონული კომიტეტის წევრებო, ეს ყველა მეწარმეს აღელვებს, ვინაიდან დამოკლეს მახვილია, შესაძლებელია სუბიექტურად იქნას გამოყენებული, ანუ აი კანონი დადგენილი პროცედურა კი არ არის. Ik kidev ertkhil vimeore bolo tsiandadebas mogaxsanet isedats titkhans masaubre didi madloba. Me mimachnia rom tu aseti mgzavsi ram gadasakhadis gadamqtelis arakvalifitsiuri statusi. Es indenat revolutsiuri midgoma sagadasakhado samartalshi. Es sagadasakhado kodekshi unda iqos asakhuli aseti rame. Da ar unda regulirdebodes jandatsvis ministris an finansa ministris da an penitenciuri samsakhuris bzanebit. Es aris მითუმეტეს ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმისა, რომ და სურვილი და დიდი მონდომებით, რომ სამეწარმეო საქმიანობა გავხადეთ ჩვენ დღეს საქართველოში არის ისეთი, რომ აღარ არის ახლა მე, როდესაც მივიდიოდი ხოლმე ფინანსთა სამინისტროში და ministris გამომიგზავნით და კაცრო თქვენი საკითხი გადაწყვეტილია, აღარ შემოხვიდეთო. Ეს ხო აღარ არის ახლა სიტუაციაზე ვამბობ, ხო? Ამიტომ ამ პირობებში, როდესაც დალაგებულია ქვეყანა და სამეწარმეო საქმიანობის შესაძლებლობა ყველას თანაბრად აქვს, უნდა აღიკვეთოს ის სუბიექტური შესაძლებლობა, რასაც სავარაუდო კორუფციის ელემენტი შეიცავს, საფრთხე შეიცავს. შესაძლებელია, ჩემი კლიენტი აშენებდეს, ან მე ვაშენებდი რაღაცა საწარმოს და ვიღაცამ ეს გააკეთოს. ამიტომ მე ვამბობ, რომ ობიექტური კრიტერიუმების არსებობის მიუხედავად, არაკვალიფიციური დღგ-ის ინსტიტუტის ერთი ამერიკა და მისახელონ შვეიცარია, ახალი ზელანდია, კანადა, იაპონია, ნებისმიერი ქვეყანა მსოფლიოში დედამიწის ზურგზე არ არსებობს ასეთი რამე. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული საკითხი ჩემი საზრით მოითხოვს შესწავლას
თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა და თეორიულად ჩემი საკანონმდებლო წინადადება შეიძლება არ გაიზიაროთ ვინაიდან ეს პროექტი მოსაზრება ასე ვთქვათ მე კონკრეტულ მუხში არ ვითხო მე ვითხო რომ ეს აიკრძალოს საკანონმდებლო დონეზე მაგრამ ამ სისტემაზე ვთქვათ ან მუშა ჯგუფი შექმნათ ან იმჟელოთ ამაზე ან დაავალოთ აპარატის თანამშრომლებს რომ ეს საკითხი შეისწავლონ ან პარლამენტის სამეცნიერო კვლევით იმას დააბაროთ ჯგუფს ხომ ეს საკითხი ვთქვათ გამოიკვლიოთ იმიტომ რომ ნამდვილად აწუხებს ეს ყველა გადამხდელს. დიდი მადლობა. მეგობრებო, კითხები თუ გაქვთ წინადადების ინიციატორთან? დიახოდონ ბატონ. ზა, კითხვა მაქვს თქვენთანაც და თქვენს მერე ალბათ ბატონი მამუკა გამოვადა მასთანაც. რაღაც თქვენაც ახლა თქვით, მერაც ვიცი, თქვათ მასე არ არის მე მგონი და რამდენადაც მაინტერესებს, რამდენად სწორად ვამბობ. დღეს როდესაც შეაქვს რეგისტრაციაზე ახალ საწარმოს დანარჩენი რეგისტრირდება, მაგრამ 10 დღის განმავლობაში მიეცემა კვალიფიციური დღის გადამხდელის. ანუ ეს თეობით არ იწელება 10 დღის განმავლობაში რომ გადამოთვლეს ეს ერთი და თუ სწორია და მეორე როდესაც თქვენ ბძანეთ რომ აი ერთი საწარმო აქეთ არის მეორე რაღაცა შენდება. მე როგორც ვიცი, მაგ დროს ვერ ჩამოართვებს საგადასახადო, ჩამოართვებს მხოლოდ თუ ნულოვან ბალანსებს აბარებს. ანუ არ მუშაობს და რაღაც. მე მინდოდა დამეზუსტები ეს ორი საკითხი და მე იგივეს ბატონ მამუკასთანაც. ბატონ მადლობა ბატონ პატა, მოგახსენებთ რომ რამდენიცაც მე ვიცი და რამდენიცაც კანონებში წერია და ნორმატიულ მასალაში აღნიშნული სტატუსი მოითხოვს დამატებით ცალკე განცხადების დაწერებას დაწერას გარდა იმისა რაც იუსტიციის სახლში ხდება იმ სოფლიოში რომ პირველ ადგილზე ვარ და მეხუთე ადგილზე ქვემოთ არ ჩამოდივართ ამ ყველაზე სწრაფი რეგისტრაცია მაშინ იწერება განცხადებაში რომ სურს დღეს გადახდელად რეგისტრაცია იპტიჩკება ასე ვთქვათ რა და ეს მიდის ინფორმაცია შემოსავლების სამსახურში და შემდეგ უკვე ამას გონია რომ ამან ეს დარეგისტრირდა ასე ვთქვათ იქ აღარ წერია რომ იცით რა პატრიციუმულო მეწარმე პეტრე პავლიაშვილო თქვენ კი განცხადება დაწერეთ და დაფწიჭკეთ მაგრამ თქვენ ამითი გადასახადის დღეს გადამხდელი ვერ ხდებით ეს იქ აღარ წერია ანუ ხაფანგია ეს უკვე რა და შემდეგ უკვე უნდა დაიქირავოს ბუღალტერი, აუდიტორი, იმათ უნდა უთხრან, რომ გამოიჩინა გონერული წინდახედულება, ის განცხადება იქ დაწერე და ასე შემდეგ. და საგადასახადო კოდექსი, რომელიც ინგლისურად არის ნათარგმნი და ვებგვერდზედებს პარლამენტის, იქ ასეთი რამე არ სადარწერია. ეს 2020 წლის 14 ივლისის შემდეგ ფინანსთა მინისტრმა შეიტანა ცვლილება 996 ბრძანებაში, ხომ? რა შეეხება მიმდინარე საწარმოებში ამის შეჩერებას, მე ბატონ პატა გეთახმებით ეს კრიტერიუმები საკმაოდ კარგად არის ამოწერილი მაგრამ მე მოგახსენებთ ამერიკელი ერთი მეცნიერი იყო აღარ მახსოვს რა ერქვა მან სხვა 2001 წელს ასეთი რამე რომ საქართველო მდიდარია კანონებით მაგრამ ღარიბია მათი აღსრულებითო კი ბატონო ყველაფერი კარგად წერია და კრიტერიუმი კარგად დადგენილია მაგრამ მე მაინტერესებს თქვენ აღმატებულებავ მიდგომა სახელმწიფოში თუ შემოდის ასეთი მძაფრი ინსტიტუტი დღგ-ს არაკვალიფიციური გადამხდელი ეს რატომ არ უნდა იყოს საკანონმდებლო ტექნიკის მხრივ ასახული პარლამენტის მიერ მიღებულ ნორმატიულ აქტში აი ამასში მე ვერ ვხედავ ისეთ ახსნას მეცნიერობს პრინციპი კარგია, მაგრამ ეს ანუ ჩვენს ვამბობთ რომ მე როგორც მესმის და ესე თქვენ ამბობთ რომ ასე არ არის და მაშინ ბატონ მამუკას ვკითხო მე რომ ადამიანი მივიდა და რეგისტრირა, მეორედ მისვლა არაფერი არ ჭირდება და იქვე გააკეთეს განცხადება და დღეში აძლევენ პასუხს. არა, არა, არა. და კი. ეგ არ ხდება არაკვალიფიციური. კარგი, მაშინ თუ ასე არ არის, კი ბატონო მოусმენ და მეორე ვერ შეუჩერებს მე როგორც ვიცი ვერც ერთი სამსახური მუშაობას თუ ის მუშაობს, მაგრამ თუ არის და წლობით თუ თვეებით ბალანს არ აბარებს ნულოვანია, ამას გახსოვთ დღეს გადამხდელ და რამხელა კაფლანკვა და რამე ხდა იმის დამცავ მექანიზმად გონია ეს თემა. მაგრამ თუ მართლა მასე წერია რომ ვისაც უნდა მივა და შეუჩერებს მუშაობა, მე მასე არ წამიკითხავს. მე მგონია რომ მარტო ნულოვანზეა. მე ვამბობ იმ კრიტერიუმებს თუ დაარღვევს, მაგრამ ეს კრიტერიუმები მეთქი ბატონო პატა, ჩემი საზრით კანონით უნდა იყოს დარეგულირებული, რომ
Subiecturat mi-i jos să-i zgadați cu atileba. Dar și eu, de că oricine se mere, mă uigă, s-a samarul și mețarbede, dar ceva care v-am făcut iarul. Anu, mi-i mai spun boprom, es institutii, ram din ața cirua, tu chiar arsebops, și mă țin eba, camera lui, milionari și mă țin eba arsebops, adaga, incaso, ai rasa cirua, am izgat câteva, mi-i mai spun boprom, mi-i mai spun boprom, pentru că nu îi se bavrom, es cam oi care neba, da s-a trugunat. Arsebops riski, rom, es. Tu, dai zaba economicul în domareuba, ca uareza socială, ești gamuc în nebulicină, m-am anismie, tore, mergere, pacti, arm conieșem, teorom, vii mezar, m-am intrasur, ce-mi simt, tu ca nu, gamuic în nesmagrav. Mi-am vrut un bo principii rom, tu ki ce-mi șemu cu acragața, tema unei o să-ți parlament și mireule, am asum bof. Idim adlova. Idim adlova. Am ca. S-a chitit cu orga, pe gobra. Aras. Mogesalmebit kidev ertkhel. Sakitan dakavshirebit shevstebit detaluri informatsia mogatsudot da im sakitkhebze rats dasmuli iqo da rats amotseuli iqo patonizurabis mier. Kerzot, sakme ekheba ras. Sagadaskhado kodetsis chanazerits mikhedvit ministrs ak upleba gansazgos shemtkhovebi, rotsa angarish fakturis gamoqeneba, gamotsera izudeba. Ასეთი შემთხვევები განსაზღვრულია ministris კანონქვედებარი აქტით, კანონიდან გამომდინარე. Ამ გარდა ამისა, ისე რომ მაინც ნათელი მოეფინოს ამ საკითხს ministrs აქვს ძალიან ბევრი სხვა უფლებაც, მაგალითად დეკლარაციის წარდგენის პროცედურულ საკითხებზე ministri გამოცხადებს ბრძანებას და ეს გაწერილია კანონქვედებარი აქტებში, რომელიც ასევე გახლავთ საგადასახადო კანონმდებლობის ნაწილი. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა საგადასახადო კონტექსტის საკანონმდებლო ტექნიკის თვალსაზრისით. რა შეეხება კონკრეტულ შემთხვევას? Rașe că aracolul pițiul gata în tărsa. Rare este să aracolul pițiul gata în tărsa, dar atuari și emogebuli este mecanism. Pirueli, mizani, aracolul pițiul gata în tărsa, institutul și emogebisa, mecanismul și emogebisa, gahlaut, egrețul de buli, sagada s-a tot tagli tobisata, sagada s-a tagli tobisata, de reges, ucanul nu chatul ebis, canhorțul ebis, prevenție. Mugăsenele, ce nu pe orieta soțiților, automatul regim și oamenii de putere, este gata să hați, este câteva covel guari, șetrobine, bis, covel guari, tamate biti, este că birocratie, este care șe, da, pirs, rumel să-ți iei cutunis, este că mi-s cutunis, este că este tanhas, ubrune, automatul regim și. Da, miliard, roase, milioane, iar este abrune, buleți, inațel, mugăsenele. Am, este că. Amis განხორციელებას ჭირდება გარკვეული მექანიზმები, რომელიც გარკვეულად შეზღუდავს შატვის განხორციელებას. Ფაქტურის გამოწერა იწვევს შედეგს, სამართლებრივ შედეგს. Ფაქტურის გამოწერას მოყვება მეორე მხრიდან ჩათვლა და არა ერთი შემთხვევა გვახსოვს, როცა პირების პირთა ჯგუფის მიმართ აღძრულა სისხლის სამართლის საქმე და განხორციელებულა არა ერთი უკანონო ოპერაცია. Სწორედ აი ესეთი უკანონო ოპერაციის განხორციელების პრევენციის მიზნით ხორციელდება, განხორციელდა ეს მექანიზმი და რას გულისხმობს. Პირველ რიგში, როცა პირი, როგორც აქ აღინიშნა, პირი მიდის რეესში და აღნიშნავს, რომ მას უნდა დღეს გადამხდელად რეგისტრაცია. Ერთი შემთხვევა ერთი, რომ პირს ეშლება იქ ავტომატურად, ესე იგი, დღეს გადამხდელობას მონიშნავს და შემდეგ მას აღარა აქვს საშუალება, რომ მან ესე იგი ვარ ითქვას დღეს გადამხდელობაზე. Პირველ ეტაპზე მას დღეს გადამხდელა არაფერში არ ჭირდება, ის დარეგისტრირდა დღეს გადამხდელად შეცდომით და შემდეგ კანონმდებლობა აღარ იძლეოდა შესაძლებლობას, რომ ის მოხსნილიყო დღეს გადამხდელი და ნელობიდან და ყველა შემთხვევაზე ეს ოპერაცია უნდა დაბეგრილიყო დღეგეთი. ეს ერთი მიზანი, რაც 10 დღის განმავლობაში მას არ ენიჭება, ასე ვთქვათ, სრულყოფილი სტატუსი დღეს გადამხდელის. Იგი ხდება დღეს გადამხდელი, თუმცა მას არ აქვს ფაქტურის გამოწერის უფლება 10 დღის განმავლობაში. Რას ნიშნავს ეს 10 დღე? 10 დღის 10 დღე ეძლევა ჩვენს ორგანოებს, საგადასახადო ორგანოებს, ეს არ გახლავთ გადამხდელისთვის რაიმე შეზღუდვა, თუ დეკლარირების ვადამდე მას ეძლევა საშუალება ფაქტურა გამოწეროს და ასევე ჩათვლა მიიღოს, რომ პირველ, ანუ 45 დღე სანამ გავა დეკლარირებიდან, მომდევნო თვის 15 რიცხვი და ის ყველა შემთხვევაში მიიღებს ყველანაირ უფლებას, რაც უკავშირდება დღეს ფაქტურის გაწერას და ჩათვლის მიღებას. თუმცა როცა ის, ესე იგი, განაცხადებს დღეს გადამხდელ რეესში, საგადასახადო ორგანოს ეძლევა 10 დღის ვადა, რომ მან მოიკვლიოს, წინასწარი მოკვლევა ჩაატაროს, რა არის დღეს გადამხდელის რეგისტრაციის მიზანი. საგადასახადო ორგანო მოგეხსენება ფლობს არაერთ ინფორმაციას, გროვდება ყველა ინფორმაცია ფაქტიურად პირის ფინანსების შესახებ
და ჩვენ ვიცით მისი ექსპორტ-იმპორტი, ვიცით მისი მარაგები, ვიცით მისი გაწერილი ზედნადებები, ვიცით ფაქტურები და ასე შემდეგ. Ანუ საგადასხადო ორგანოს აქვს სრულყოფილი ინფორმაცია პირს რა მიზანი შეიძლება ქონდეს. Თუ ის არც იმპორტიორია, არც ექსპორტიორია, არც მასალები აქვს, არც ხელფას გასცემს, საერთოდ ნულია მისი არაფერი, მას ის ინტერესი დღეს მაშინ აი ამ შემთხვევაში დგება საკითხი, რა არის, რამდენიმე კითხვა აქვს, ეს მეღვა გადამხდელს რომ რა არის მისი მიზანი დღეს გადამხდელად რეგისტრაციისთვის, რატო გახდა აუცილებელი მისი დღეს გადამხდელად რეგისტრაცია. Შეიძლება ეს არის შეცდომით, შესაძლებელია იგი მიზნას ისახავდეს დღეს ფაქტურის გაწერას და მისი კომპანიონისთვის, ან იგი თავისთავისთვის მეორე დაფუძნებული ფირმისთვის, კომპანიისთვის ჩათვლის მიღების და აი სწორედ ასეთი ოპერაციების პრევენცია ხდება. სწორად აღნიშნა ბატონო ზურაბმა, რომ არც ერთი შემთხვევა, სადაო ჩვენ ასევე კურირებთ და გვარ ჩართული დავების განხილვაში 9000 დავა ექნა განხილვის სისტემაში შარშან, არც ერთი დავა არ ყოფილა, არც ერთი კონფლიქტი არ წარმოშვილა გადასახადს გადამხდელთა. Და ეს ყველა დეტალი არის კანონქმედებარი აქტით დეტალურად გაწერილი და ჩვენ არ ვთვლით აქ რომ რაღაც ისეთი პრობლემაა, რომელიც პირიქით ეს არის დანაშაულის პრევენციის და ასე ვთქვათ ისეთი მიზნებისთვის, რომელიც საგადასახადო ორგანოს პირდაპირი ფუნქცია. Მადლობთ. ეს დავამატებ ბატონო, ბატონო თუ შეიძლება. Მაგრამ ვიტყვი და შეიძლება იმას. Ანუ ორი შეკითხვა არის. მარტივად მე ვიდა ადამიანი გახსნა ეს ფირმა ხომ რეცია თუ სადაც არის და ჩაწერა რომ მინდა ვიყო გადამხდელი დღეს მას მეტი აღარაფერი აღარ ჭირდება 10 დღელოდება და იღებს ხო სწორი კარგი ერთი ექსაკიტი ავტომატურ რეჟიმში იღებს მეორე აი მე არ ვიცი და თუ ასე არის თქო ბატონო ბრძანა ბატონო ზურამა რომ მუშაობს ფირმა მუშაობს და შევიდა შემოწმება შემოწმა და გაუჩერა დღესის გადამხდელის სტატუსი. ასეთი რამე არსებობს, თუ მხოლოდ როგორც მე ვიცი, ასეთ მექანიზმის კანონქმედებარი აქტი არ ითვალისწინებს. არ ითვალისწინებს, ითვალისწინებს მხოლოდ ნულოვან ბალანსებზე, ხო? ითვალისწინებს, თუ მას აქვს დავალი, რამდენიმე შემთხვევაა, ერთი რეგისტრაციაზე უკვე მოგახსენეთ, არის შემთხვევა, როცა პირი აგროვებს დავალიანებას და შემდეგ ქმნის ახალ კომპანიას, იგივე დამფუძნებელი. არა, მაგას არ გეუნებდა, მუშამდგომარეობაშია კომპანია მუშაობს. არა, არა, ეს გამორჩეულია. იმიტომაც ბატონო ბატა, იმიტომ უსვამ ხალხს, რომ არც ერთი კონფლიქტი, არც ერთი სადავო შემთხვევა ჩვენ არ აგვაქვს. კარგი, ჩემთვის გასაგებია, ბატონო გიორგი ბოდიშინაც. დამატება მინდოდა ბატონო მამუკამ შინაარსობრივად ზუსტად ახსნა ყველაფერი, მაგრამ მოსაზრება იყო რომ ხომ მაინც ამოწმებს შემოწმების მექანიზმები ხო აქვს და მთელი შინაარსი ამის რომ პრევენცია მოხდეს და არა ის რომ ვიღაცამ რაღაცა თაღლითობა ჩაიდეს და მერე ვზდიოთ იმას. პრევენციისთვის არის ეს ყველაფერი შექმნილი და არა მერე თანხების ამოღებაზე სასწრებოთ. გასაგებია. კითხები ხო არა გაქვთ მეტი სხვა? მე კენჭის ხარზე დავაყენო ეს საკითხი, ხო? უბრალოდ ვინ არის მომხრე, რომ საკანონმდებლო წინადადება სხვა დაუჭიროს? არა, ვინ არის მომხრე? საკანონმდებლო წინადადება მიღებული არ არის. ას რო ჩვენ შეგვიძლია გავითვალისწინოთ და მოშავა მაინც გავაგრძელოთ თავი მართულებით. ბოლო საკითხი ჩვენ დღის წესრიგის ჩვენს კომიტეტთან არსებული სახელმწიფო აუდიტის სამსახურების ანგარიშების განხილული მუდმივი მოქმედი აუდიტის ჯგუფის მიერ შემუშავებული რეკომენდაციები სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშებზე. ერთი საკითხია სურსათის უნებლობის უზრუნველსაყოფად სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ღონისძიებების შემდგომი რეაგირება ეფექტიანობის აუდიტის ანგარიში. პირველი იყო ესა და მეორე სოფლის განვითარების სააგენტოს პროექტის დანერგე მომავალი 2018-20 წლების შესაბამისობის აუდიტის ანგარიში. ორივე საკითხზე ჯგუფის ხელმძღვანელი პაატა კვიჟინაძე, კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. გისმენთ ბატონო პაატა. მადლობთ ბატონო ირაკლი. თქვენ უკვე წარმოადგენთ რა საკითხები განვიხილეთ. ეს მოხდა 8 ნოემბერს. სხდომას ესწრებოდა ტრადიციულად სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან მოადგილე თავის თანხლებირებთან ერთად და ესწრებოდა ასევე მინისტრის მოადგილე, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე თავის ხალხთან ერთად, ვისაც ეს საკითხი ეხებოდა. ესე იგი, თუ დავიწყებთ პირველ საკითხს, აუდიტის პერიოდია 2016-20 წლები და გაცემული არის 6 რეკომენდაცია. ეს საკითხები ეხებოდა, ესე იგი, სიპ სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევით ცენტრს, სურსათის ეროვნულ სააგენტოსა და შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა სურსათის უნებლობის უზრუნველსაყოფად სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ღონისძიებების შემდგომი რეაგირების ეფექტიანობის აუდიტი. გამოვლინდა შემდეგი მიგნებები
რომელიცაც შემდეგ გაიცა რეკომენდაციები. Რისკის შეფასების ინიცირების საკითხი. Პირველი, ნათლად არ არის განსაზღვრული შესაფასებელი საფრთხის ინიცირების ყველა შესაძლო ავტორი და ინიცირების თითოეულ შესაძლო პროცესში ეტაპობრივად განხორციელებული ქმედებები. Მეორე, რისკის შეფასების ანგარიში. Რისკის შეფასების სამსახურის მიერ შემუშავებელი ანგარიშები ძირითადად არის არასრული სქემით რისკის შეფასების, არამედ რისკის შეფასების რომელიმე საფეხურის, მაგალითად ინდიფიცირება და დახასიათება, ან აღმოცენებადი რისკების შესწავლის ანგარიშები. Შემდეგი, რისკის შეფასების შედეგად გაცემული რეკომენდაციები. Არ არის განსაზღვრული გაცემული რეკომენდაციების შესრულების ორგანიზებაზე პასუხისმგებელი კონკრეტული სტრუქტურული ერთეული. Ასე მაგალითად, გაცემული 70 რეკომენდაციიდან ადრესატი მითითებულია მხოლოდ 25 მათგანზე. Შემდეგი საკითხი მიგნება იყო რისკის შეფასების პროცესში გამოსაყენებელი მონაცემების ნაკლოვანებები. Არ არის შემუშავებული მოსახლეობის მიერ სურსათის მოხმარების, ანუ ფაქტობრივი კვების შესახებ მონაცემები ეროვნულ დონეზე, რაც ხელს უშლის რისკების სათანადო შეფასებას. Ზემოაღნიშნულთან დაკავშირებით გაიცა სამი რეკომენდაცია, რომელიც თქვენ დარიგებული გაქვთ, აღარ წავიკითხავ თავიდან. Შემდეგ სამ რეკომენდაციაზე იყო შემდეგი მიგნებები. Სურსათის უნებლობის სახელმწიფო კონტროლის მართვის ელექტრონულ სისტემასთან დაკავშირებული ხარვეზე. Სურსათის უნებლობის მიმართულებით სააკეთოს მიერ სახელმწიფო კონტროლის გაუმჯობესების მიზნით გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები, დანერგილია ელექტრონული სისტემა. Მიუხედავად ამისა, მოკლედ რომ ვთქვათ, ამ სისტემაში შეუძლია შევიდეს ნებისმიერი პირი, მხედველობაში მაქვს, ვინც სოფლის მეურნეობის სამინისტროში მუშაობს და შეცვალოს იქ მონაცემები, რაც, რა თქმა უნდა, დაუშვებელი არის და აუცილებელ გამოსორებას ექვემდებარება, რადგან იქ უნდა იყოს მთელი ისტორია ამ ცვლილებების და ვინ გააკეთა და რატო გააკეთა. Მეორე, მოხმარებელთა ინფორმირების პოლიტიკის ნაკლოვანებები. სააკეთოს არ აქვს გაწერილი დარღვევების გასაჯეროების პოლიტიკა, სადაც დეტალურად იქნებოდა აღწერილი დარღვევების გასაჯეროების კრიტერიუმები, ვადები, საზოგადოების გაფრთხილების მიზნით, გამოქვეყნილ განცხადებაში არსებული მონაცემები და სხვა. ზემოაღნიშნულთან დაკავშირებით ასევე არის გაცემული სამი რეკომენდაცია. Უნდა აღინიშნოს, რომ რეკომენდაციები, 6 რეკომენდაციიდან 3 რეკომენდაცია უკვე შესრულებულია, რასაც ადასტურებს აუდიტის სამსახური, ხოლო მეორე 3 მიმდინარე პროცესშია და გვპირდებიან, რომ თავის დროზე შეესრულებენ. რაც შეეხება მეორე ანგარიშს, ეს არის სოფლის განვითარების სააგენტოს პროექტის დანერგე მომავალი 2018-20 წლების შესაბამის აუდიტი. აუდიტის ობიექტ წარმოადგენდა აიპ სოფლის განვითარების სააგენტო. აუდიტის პერიოდია 18-20 წლები. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გაცა 6 რეკომენდაცია. აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი საქმეა გაკეთებული, ძალიან კარგი პროექტია, იქ ახლა ჩვენ შენიშვნებზე ვსაუბრობთ, მაგრამ შენიშვნები უნდა გამოსურდეს, რა თქმა უნდა, თუმცა ამ შენიშვნების გარდა ძალიან ბევრი კარგი საქმეა გაკეთებული. იქ აღინიშნა ისიც, რომ თუ ვთქვათ 10% დებს დაახლოებით მოქალაქე სახელმწიფო, 10-ჯერ მეტს თვითონ მოქალაქე დებს ამ თანხებში და ის თანხა, რაც ჩადო ვთქვათ სახელმწიფომ, 10-ჯერ მეტი ინვესტიცია შემოვიდა კერძო პირებიდან შემდეგ. თუმცა მიუხედავად ამისა, რომ ესეთი კარგი საქმეა, უნდა აღინიშნოს, რომ არის რაღაც შენიშვნები, რაზედაც ერთ საკითხზე პროკურატურაში არის გადაგზავნილი. ახლა კონკრეტულად, ესე იგი, 6 რეკომენდაცია, რომელიც აუდიტის შემდეგ გამოვლინდა შემდეგი მიგნებები. სანერგე მეურნეობის თანადაფინანსების ხარვეზები. Ორ შემთხვევაში ხელშეკრულების გაფორმების შემდგომ მიწის ნაკვეთები დატვირთულია იპოთეკით, ისე რომ მიწის ნაკვეთების გასხვისების და პროფილის შენარჩუნების შეზღუდვები არ არის დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში. შედეგად, საბანკო დაწესებულების მიმართ ვარდობლების შეუსრულებლობის შემთხვევაში წარმოიქმნება აღნიშნული მიწის ნაკვეთის მესაკუთრის ცვლილებისა და შესაბამისად პროფილის ცვლილების რისკი. ასევე, სანერგე მეურნეობის კვალიფიციურობის დადგენის პროცედურა არ იძლევა წარმოებული ენერგების ხარისხის გარანტიას, ვინაიდან არ მოიცავს ენერგების სტანდარტებთან შესაბამისობის შესაფასებლად ყველა აუცილებელ პროცედურას. კერძოდ, აუცილებელია სარგავი და გასამრავლებელი მასალების სერტიფიცირება. ზემოაღნიშნულთან დაკავშირებით გაიცა 2 რეკომენდაცია.
შემდეგი მიგნება იყო მონიტორინგის განხორციელების ხარვეზები. Სააგენტოს მიერ რიგ შემთხვევაში საველე მონიტორინგი განხორციელებულია ბაღების გაშენებისთვის ხელშეკრულებით დადგენილი პერიოდისა და აგროვადებით დაწესებული ვადებიდან მნიშვნელოვანი პერიოდის გასვლის შემდეგ, რაც მიუთითებს, რომ სააგენტო ვერ უზრუნველყოფდა განესაზღვრა ბაღების გაშენების დადგენილ ვადებში შესაბამისობას. Аналогиურად აუტორული დასვნები რიგ შემთხვევაში შედგენილია ზემოთ მითითებული ვადებიდან მნიშვნელოვანი პერიოდის გასვლის შემდეგ და ვერ დგინდება ბაღების გაშენების ფაქტობრივი პერიოდი. Სააგენტოში არ არსებობს ბენეფიციარების მიერ ვალდებულების შესრულების შემდეგ გარკვეული პერიოდის განმავლობაში გაშენებული ბაღების მონიტორინგის პრაქტიკა, რაც საშუალებას მისცემდა სათანადო გაანალიზებინათ პროგრამით განხორციელებული განხორციელებული მიღწეული შედეგები. Პროგრამა მიწის ნაკვეთების გასხვისებასა და პროფილის შენარჩუნებასთან დაკავშირებულ შეზღუდვებს ითვალისწინებს. Უნდა ითქვას, რომ ეს ერთი რეკომენდაცია, რომელიც გაცემული იყო აუდიტის სამსახურის შემდეგ, დეპუტატები აქტიურად იყვნენ ჩართული ამ რეკომენდაციაში, სოფლის მეურნეობის სამინისტრო არ ეთანხმებოდა და შემდეგ შუალედურ საკითხზე შევჯერდით, ეს ეხებოდა იმ თემას, თუ როდემდე უნდა ხდებოდეს ამ გაკეთებული საქმიანობის, ანუ პროფილის შეცვლა როდიდან შეიძლება მოხდეს, ანუ თუ დარგული არის ვაშლის ხეხილი, რა პერიოდის შემდეგ შეიძლება რომ შეიცვალოს და იქ დაერგოს სხვა, ვთქვათ, მცენარეულობა. ამასთან დაკავშირებით ეს რეკომენდაცია დამატებით მუშაობას მოითხოვს და შევთანხმდით, რომ გაგრძელდებოდა ამასთან დაკავშირებით მუშაობა ასეთ ცალსახად, როგორც აუდიტს ჰქონდა რეკომენდაცია გაცემული, ამაზე დეპუტატები არ დაეთანხმნენ. Შემდეგ შემდეგი ორი რეკომენდაცია, რომელიც დარჩა, ბაღების დათვალების შედეგად გამოვლენილი ხარვეზები. Ავტორული შერჩევით მნიშვნელოვანი რისკების მქონე ბაღების ადგილზე ვიზუალური დათვალების შედეგად გამოვლინდა, რომ 2018-20 წლების მოქმედი ხელშეკრულების ფარგლებში 1,322,376 ლარით დაფინანსებული 15 ბაღში ნერგების 100%-ია გამხმარი. Ამასთანავე 10 ბაღის შემთხვევაში, რომელსაც ჯამურად დაფინანსა 700,000 ლარის ოდენობით, ნერგების გარკვეული ნაწილი გამხმარია. Და ასე შემდეგ ჩამონათვალია. Მე ეს არის ნამდვილად, ამიტომ არის ეს რეკომენდაციები გაცემული, თუმცა როგორც გითხარით, ეს ძალიან მცირე თანხა იმასთან შედარებით, რაც გაკეთდა, კარგად მუშაობს და ნორმალური მდგომარეობა. თუმცა რაც გამოვლინდა, მასაც საჭიროა რეაგირება, ამიტომ გაცა აუდიტის სამსახურმა ეს რეკომენდაციები და მესამე, მეოთხე და მეხუთე რეკომენდაცია ეხება ამ საკითხებს. Და ბოლო, ჯარიმებისა და პირგასამტეხლებთან დაკავშირებული ხარვეზები. ბენეფიციარ სააგენტოს პროექტების განხილველი კომისიის მიერ თანხის ანაზღაურებიდან დაახლოებით ერთი წლის შემდეგ დაეკისტრა 73,500 ლარის ბიუჯეტში დაბრუნება, თუმცა სააგენტოს მიერ აღნიშნული თანხა არ იყო აღრიცხული მოთხოვნების შესაბამის საბალანსო ანგარიშზე. Ასევე თანხა არ იყო დაბრუნებული ხაზინის ანგარიშზე. ვალდებულებების შეუსრულებლობის მიუხედავად საბიუჯეტო რესურსი 2 წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში ირიცხებოდა და განიკარგებოდა მიმწოდებელი კომპანიის მიერ. Შვიდი ბენეფიციარის შემთხვევაში წარმოდგენილია სარწყავი სისტემების მოწყობისა და ენერგიის მიღების დამადასტურებელი მიღება ჩაბარების აქტები. გადარიცხულია თანადაფინანსების თანხები, თუმცა მონიტორინგის დასკვნების მიხედვით ხელშეკრულების პირობები დადგენილ ვადებში არ იყო შესრულებული. Ამასთან დაკავშირებით არის ბოლო რეკომენდაცია გაცემული, თუმცა კონკრეტულად ამ საკითხზე, რაც აუდიტმა დაწერა სამინისტრომ, სოფლის სამსახურმა წარმოადგინა, რომ დაგვიანებით, მაგრამ ეს თანხა დაბრუნდა სახელმწიფოს ანგარიშს. აი ეს იყო მთლიანად მოკლედ, ისე თქვა წმინდოდა, თუ შეკითხვები არის, ეუნებით გავცემ პასუხს. მეგობრებო, კითხვები ხომ არა გაქვთ? არა გაქვთ კითხვები. მე ჩვენი რეკომენდაცია იქნება, რომ კომიტეტმა დაამტკიცოს ეს გადაწყვეტილებები, რაც თქვენმა სამუშაო ჯგუფმა მიიღო და მე მაქნება ერთი თხოვნა, ბატონო პატა, ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას ხელმძღვანელობს სამუშაო ჯგუფი, თქვენ იცით, რომ სპეციალურად არის შექმნილი ევროპული რეკომენდაციებით
am ჯგუფის დებულებაზე, თვითონ ამ ჯგუფს ჩვენ დიდი სამუშაოები ჩავატარეთ ბატონ კუჟინაძესთან ერთად წინა პარლამენტშიც ეხლაც გერმანული მოდელი GIZ-ით, რაც გერმანულ ბუნდესტაგშია ზუსტად იგივე მოდელით მუშაობს ეს სამუშაო ჯგუფი და ყველა მთავარი რეკომენდაცია, როდესაც მოდის თუნდაც ჩვენი ევროპელი კოლეგების ამ ჯგუფის მუშაობაზე არის განსაკუთრებული ყურადღება გამახვილებული. Ამიტომ თითოეულ თქვენთაგან ეს მონაწილეობა ამ ჯგუფის სხდომებში აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. Ეს ეხება როგორც უმრავლესობის წევრებს, ასევე ოპოზიციის წევრებს და ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ დაესწროთ ამ სხდომებს, იყოთ აქტიურები, იმიტომ რომ ყველა გაფართოებული თვალები დაკვირდება ამ მუშაობას და ბატონ პატას განსაკუთრებულ ბატონობას უნდა გადაუხადო, რომ აქტიურად აწარმოებს ამ მუშაობებს და დღევანდელი ჩვენი რეკომენდაციით იქნება, რომ ეს გადაწყვეტილებები დავამტკიცოთ. რა მის თქვა ხო არ გნებოთ ბატონ პატა? დავამტკიცოთ მაშინ ეს რეკომენდაციები. მეგობრო, ეს არის ჩვენი დღის წესრიგის ბოლო საკითხი. სტომა დასრულებულია. დიდი მადლობა. მოკლედ ბიუჯეტს გავიტანთ სესიაზე. მადლობა მონაწილეობისათვის.